აი კიდევ ერთხელ მოგესალმებით გამაგზავნე ჩვენი საუბრები წინა წერილის შესახებ ჩვენ შეგახსენებთ დავიწყებ საუბარი მამონთავარი აბრაამის შესახებ წინა შეხვედრაზე უშუალოდ რაც იყო განხილული ეს იყო აბრაამის ყოფნა ეგვიპტეში მისი გამოსვლა ეგვიპტიდან და ყველაზე ისეთი ცენტრალური თემა რომლის გარშემო სტრიალებდით ეს გახდა თემა სიმდიდრესთან დაკავშირებით და ლოთის სოციალური სტატუსის ამაღლებასთან დაკავშირებით, რამაც გამოიწვია კონფლიქტი ქვედა ფენებში, ანუ წყებსაც შორის და ამ კონფლიქტის მოგვარების გზა, მეთოდი, კონფლიქტის საშიშროება, კონფლიქტის ესკალაციის სავარაუდო გზები, რა შეიძლებოდა ყოფილიყო აბრაამი როგორ ხედავდა, ლოთი როგორ ხედავდა, რა არჩევანი გააკეთა ერთმა, რა არჩევანი გააკეთა მეორემ და საბაბი და პრინციპი რა იყო ამ არჩევნის გაკეთებისა, ამის შესახებ ვისაუბრეთ. და საბოლოოდ თქვით ის, რომ ლოთი და აბრაამი ერთმანეთს დააცილდნენ, უბრალოდ ლოთი დაცილდა აბრაამს, წავიდა სხვა მიმართულებით, და ამის შემდგომ აბრაამმა მიიღო გამოცხადება, ქვიშასავით მრავალი შთამომავლობა აღეთქვა, გონების თვალით შემოწერა ის ტერიტორია, რა ტერიტორიაც აღთქმული მიწის ფარგლებს წარმოადგენდა და ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ყოველ შემთხვევაში ქრისტიანული ეგზეგეტიკისთვის ეს მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც სწორედ ეს არის ის საზღვარი, რა საზღვარითაც შემოიწერება ძველი არქმის ეკლესია, განსხვავებით ახალი არქმის ეკლესიისაგან, რომელსაც ასეთი საზღვრის შემოწერილობა არ აქვს, რატომ და როგორ ამის შესახებ შეცოდა მოგვიანებით ვისაუბრებთ. და აი ახლა წმინდა წერილი თითქოს და აგრძელებს თემას, ზოგადად ვიცოდა წმინდა წერილი საუბრობს იმაზე, რაც აინტერესებს. ან შესაძლებელია მთელი რაღაცა მთელი ჩვენთვის საინტერესო რაღაცა დეტალები გულისხმობოდეს თხობასა და თხობას შორის, მაგრამ წმინდა წერილი იმას ყურადღებას არ აქცევს, რატომ მისი მთავარი თემისათვის ეს არ არის მნიშვნელოვანი და იმიტომ შესაბამისად ჩვენ წინა ლექციაზე ესეც ავთქვით, რომ მთავარი თემა წმინდა წერილის დროს ეს არის მესია. მესიის გარშემო ტრიალოს, მესიის მოსვლამდე და მესიის გარშემო ტრიალოს, მესიის მოსვლის შემდგომაც. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ადამიანის აზროვნებაში, ქრისტიანობა ყოველ შემთხვევაში ამას ასე უყურებს, ადამიანის აზროვნებაში ქრისტეს მოძღვრება, თვითონ იესო ქრისტე გახლავთ საზომი მართებული აზროვნებისა და არამართებული აზროვნებისა. აი მაგალითად სხვაგან შეიძლებოდა გვეთქვა, მაგრამ ახლა საფრთხეს არ არის პრობლემა. ჩვენ ვთქვით, რომ ყველა ნება ეს არის დამახინჯებული სათნოება. ეს სამყარო ხწინლებაში და ტკივილში ჩაძირული სამყარო, ეს არის ის ლამაზი სამყარო, რომელიც შექმნა ხვართო და რომელიც შეცვალა და დაამახინჯა ცოდნა. აი მაგალითად თუ ავიღებთ ასეთ რამეს, აი სიჯიუტეს და სიმტკიცეს, ხო? ძალიან ძნელია გავარჩიოთ სადჩევს, სად სრულდება სიჯიუტე და სად იწყება სიმტკიცე ამერიკით. როდის არის, როდის აღარ არის სიმტკიცე და როდის იწყება სიჯიუტე. აი ამ ორი რამე ახლა, აი რაღაცა აზრით წმინდათა ცხოვრებას თუ გადავხედავთ, ჯიუტე ადამიანების ცხოვრება, რაღაცა ასეს, მაგრამ არა ეს სიჯიუტები არ არის, ეს სიმტკიცენი არიან. სიჯიუტე უფრო არის იმ აზრის წინააღმდეგობაში, სადაც ქრისტე არ ეხება. და ამიტომ რომ გავარჩიოთ ერთმანეთისაგან რა არის სიმტკიცე და რა არის სიჯიუტე, აი ამ ვერანაირად ვერ მოვიღებთ ამ გარჩევას, თუკი მესიას, თუკი ქრისტეს არ ჩავთავ და ქრისტე არ გავზომავთ ერთსაც და მეორესაც. ამიტომ როდესაც წმინდა წერილი საუბრობს მესიის ზომავს, ის მის მოსვლამდე და მის, აი მესია ცენტრალური თემა, ამის თქმა მინდოდა. თუმცა რა ახლა ისეთი ამბის თხრობას დაიწყეს წმინდა წერილი, თითქოს რომელსაც თითქოს და ერთი შეხედვით არანაირი შეხება არ უნდა ქონდეს მესიანურ ისტორიასთან, არანაირი შეხება არ უნდა ქონდეს იმ აღთქმის თამამავალთან, რომელზეც აღთქმა მიიღო აბრაამმა. მაგრამ როდესაც ქრისტიანული ეგზეგეტიკა აი ამ მონაკვეთს, რომელსაც ახლა დავიწყებთ ხელს კიდებს, მიგვითითებს, რომ ეს მონაკვეთი წმინდა წერილის მოსაწინააღმდეგოა, მოგვითხრა მხოლოდ იმის გამო ეჩვენებინა, როგორი დიადია და როგორი საოცარი ამ მამამთავარი აბრაამი და აი ამ მესიის, ან ჩვენი მაცხოვრის, აი ამ ხორციელი უდიდესი წინაპრის შესახებ თხრობა უფრო გაეღმავებინა, ეს მიზანდასახულობა ქონდა მოსაწინააღმდეგოს. აქ არის მეორე დეტალიც, რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, ის ასაც ჩვენ ახლა წავიკითხავთ, ამას კითხულობდა ის ხალხი, ის მოდგმა, რომელიც წამოვიდა აბრაამისაგან და რაღაცა უნდა გაეკოთ ისეთი მნიშვნელოვანი, რაც თავის ცხოვრებაში უნდა განეხორციელებინათ და რაც მათი იდენტობის შემადგენელი უნდა ყოფილიყო. ჩვენ ნანელა შევერხებით ამ საკითხებს, რა იყო ის იდენტობა, რა იდენტობითაც უნდა დახასიათებულიყო ძველი ისრაელი და ცოტა მოგვიანებით ჩვენ ძალიან საინტერესო ფორმულირებას წარმოვაქმნით. წმინდა წერილში წერია, რომ იმას აქვია ქანაანელ მეფეთა ხუთი ქალაქ სახელმწიფო, რომელიც 12 წლის განმავლობაში იყო
შუამდინარეთი მეფეების მოთხი სამეფო სახელმწიფოს მონობის ქვეშ გავლენის ქვეშ მე-13 წელს აჯახდებიან, ხოლო მე-14 წელს ეს ელამიტელი მეფეები გამოილაშქრებიან ქანაანელი მეფეების წინააღმდეგ. ახლა ერთ ხობაში კი არის ძალიან საინტერესო დეტალები, რომელიც ჩვენ მთავარი თემიდან გადამოვა, ამიტომ რაღაც ისეთ დეტალებს საუბრით მე აღარ შეგაცხენთ. მთავარი თქვათ ის, რომ ბრძოლა დასრულდა ელამიტელი ანუ მესოპოტამიელი მეფეების დამარჯვებით და ოთხმა ელამიტელმა მეფემ ხუთი ქანაანელი მეფე დაამარცხა. აქ ამბროსი მედიოლანელიდან იწყება სხვათაშორის და ეს მე ასკეტურ ლიტერატურაში ძალიან ძალიან კარგად არის წარმოდგენილი, რომ ჩვენ ახლა სიტყვა არ გვაქვს გაგვეცეს ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ხუთი მეფე, რომელიც დამარცხდა აი ამბროსის საფუძვლით, ამას უკვე წმინდა ამბროსისთან, რომ არის ადამიანის ცნობა, ხუთი ცნობა, ეს ხნოსვა, ხედვა, ასმენა, ხო, ხუთი ცნობის ოქმისა, აქვია, ეს თუ უნარი, ხოლო ოთხი მეფე, ეს არის ოთხი სტიქია, რომელსაგანაც სამყაროში იქნა და ჩვენ ვიცით, რომ ადამიანიც ეს არის მიკროსამყარო, მაკროსამყაროში, აღჭურვილი ღვთის ხატებით და აი ამის ურთიერთობას, ამ ადამიანის ბუნებისა და მისი თვისებების ურთიერთობაზეა საუბარი. და რადგან ქანაანელ მეფებზეა საუბარი და ხმათაშორის ერთ-ერთი მეფე სოდომ მეფეთა რიგში, სოდომის მეფე და გომორის მეფეც ათარ დგას, ამიტომ ქრისტიანულ ეგზეგეტიკაში იმ ნაწილში ამბროს მედიონანელი, რასაც იმას როგორ აქვია ავითარებს, რომ ხუთი გრძნობის ის არის სიმბოლო, ეს ხუთი მეფე და ოთხი მეფე ოთხი სტიქიის სიმბოლოა, მიუთითებენ იმასთან დაკავშირებით, რომ ის დაცემულობა, რა დაცემულობა შეეხო ადამიანს, აი ეს გრძნობის, აი ეს გრძნობები ადამიანის ხუთი გრძნობა დაავა და დაავადმყოფა და ის ნაიანგვირის, აქვე ელამიტელი მეფეების სიმბოლო რაც არის, ის ადამიანის ბუნების მონობაში მოაქცია, დაცემული ბუნების მონობაში მოაქცია. ეს ძალიან საინტერესოა, მეგობრებო, მოდით ახლა მე ერთ რაღაცას ვიტყვი, ამ თხრობა შეიძლება არ ახერხებ, მაგრამ ზოგადად გქონდეს ეს ინფორმაციის სახით, მე არ მახსოვს ამაზე ვისაუბრე თუ არა, თუ საუბრი შემახსენ და გავჩერდები, უბრალოდ აღარ არის ის გასაჭირო. მე მინდა ასეთ რაღაცა გითხრათ, რომ თანამედროვე თეოლოგიაში ჯერ კიდევ ადრიდან დაიწყო ეტაპი თეოლოგიის ანთროპოლოგიზაციისა. ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით. ვითხრით ხო, ხო, კაი, მაშინ აღარ გავავრცელოთ ამ თემაზე საუბარი. რისი თქმა მინდა, მე რისი თქმა მინდა, მე რომ ადამიანში არსებული ენერგიები, აი, ოდესაც სინერგიაზე გვაქვს საუბარი. სინერგია არ გულისხმობს საფრთხო ენერგიის თავს მოხოვას ადამიანს, ასევე ადამიანური ენერგიაც. სინერგია გულისხმობს ამ ორი ენერგიის, ამ ორი, იმის საქმეა, თანამშრომლობას. შესაბამისად, ოდესაც ცოდვით დაცემულს, ნებებში გახოვლ ადამიანზე გვაქვს საუბარი, აი ასკეტურ ლიტერატურაში, რომელიც პალამისტური თეოლოგიის შუქზე ძალიან საინტერესო სიღრმეებს გვიჩვენებს, ხვდებით სწორედ აი ამგვარ მითითებებს, რომ აი ეს დაცემული ადამიანი როგორი მიმართულია, ის აი დომინანტური ენერგია, როგორი მიმართულია არა ღმერთისაგან, არამედ ღმერთისაგან შორს და მთელი ასკეტიკა, მეგობრებო, ქრისტიანული ასკეტიკა მიმართულია იქითკენ გულისხმობს იმ მოძღვებას, აი ადამიანმა ეს ყველაფერი როგორ მოაქციოს და როგორ წარმართოს იმ ენერგიისაკენ, რომელი ენერგიაც ამაღორძინებელი, ანუ დომინანტური ენერგია, აი ხუთი გზნობის შემოკრება რაც არის ადამიანის თლიანობა რა, აი ბასილი დიდი დაცემულ ადამიანს უწოდებს 1000 წილად დასახიჩებულს და დანაწილებულს. ადამიანს არ დაეცემოდა ერთლიანობას წარმოადგენდა, რაც ხორცია მოვნებდა, ის სულსია მოვნებდა, რაც ხორცისათვის საწდოდა, ეს არ დამავნებელი არ იყო, ის სულისათვის გამამხიარულებელი და ბავნი არ იყო, ხოლო ცოდვის შემდგომ დანაწილება და დახრეჩვა იწყება. აი ასკეტური გზა გახლავთ 11 ასკეტური ქრისტიანული ასკეტური თეოლოგიის თვალსაზრისით, რომელიც ამ ადამიანის თლიანობისაკენ დაამიქცეული. რატო ამბობს? აი ამბროსი მედიოლანელი სწორედ ამ დეტალს უსვამს ხას, ეს ხუთი მეფე და ეს ოთხი მეფე ამათი ურთიერთკავშირი, ეს არის ადამიანის შიგნით მიმართული ბრძოლა, რომელსაც ადამიანის ბუნება, დაცემული ბუნება ბოლომდე იმონებს იმ გრძნობებს, რომელიც გრძნობების ღმერთისაკენ უნდა იყოს მიმართული და ამ გრძნობებს მიმართოს ქვენა ინტერესებისაკენ. ახლა ბიბლიური თხრობაში რა არის საინტერესო? ბიბლიური თხრობაში საინტერესოა ის, მეგობრებო, რომ ეს ოთხი მეფე რო გამოიმარჯვებს, ტრიუმფალური სვლი ბრუნდებიან უკან. ახლა ეს ოთხი მეფეს თავისი წინამძღვარი ყავს, თედოლოგომელის მეფობის ქვეშ უნდა იყოს ის გაერთიანებული, მაგრამ ამას არა აქვს ახლა მნიშვნელობა. საინტერესო ისაა, რომ გამარჯვებული მეფეები, ოდესაც ტრიუმფალური სვლი ბრუნდებიან უკან, ბრუნდებიან უკან ომის კანონის შესაბამისად. რა არის ომის კანონი? გამარჯვება მხარეს რჩება ყველაფერი. ეს სოკს უკვირს, მაგრამ
ბუნების კანონია, რომ გამარჯვებულს რჩება ყველაფერი. ყველაფერს ნიშნავს, როგორც ადამიანური რესურსი და ძალა, რომელიც მოიპოვა გამარჯვებულ მეფეებს, იმას აქვია ქვეყნებში, ასევე საქონელი და ის აქვია უძრავი ქონება, თუ რასაც ხელს მოკიდებენ ყველაფერი იმისია. აქ არაფერია გასაკვირელი და არაფერია ისე რა წარმოუდგენელი. ამიტომ წმინდა წერილი ამბობს, რომ აი ამ მონაპოვარს, ამ ნადავლს შორის, როგორც ტყვე, როგორც ნახირი, კაირეკეს ლოთიც ჩავარდა მონობაში. ლოთმა დაკარგა არა მხოლოდ ის სიმდიდრე, რომელიც სიმდიდრეს წამოიღო აბრაამთან ყოფნის დროს, რომელიც სიმდიდრეს წამოიღო აბრაამთან მოღვაწეობის დროს, არამედ ლოთმა დაკარგა ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე სათუთი, ყველაზე სამოყვარი და რამე ადამიანს თუ გააჩნია რა არის ეს, დაკარგა თავისუფლება. აი ამას აქცევა ყურადღება სწორედ საეკლესიო ეგზეგეტიკაში, რომ როდესაც შენ გადიხარ აი იმ წიაღში და რომელ წიაღში ჭეშმარიტი ღვთისმადიდებლობა არის, როდესაც ღმერთთან ჭეშმარიტი ურთიერთობა არის, შენ ექცევი ცოდვის მონობაში, შენ ექცევი ვნების ტყვეობაში, ეს აუცილებლად ეს მონობა ძალიან დიდ კივილამდე მიიღებს. და აი ლოთი, რომელიც აი სხვა ტყვეებს შორის არის მოქცეული, წაყვანილია აი ამ იმაში, რა ქვია, ამ მეფეების მონობაში. აი წმინდა წერილში აქ არის თქმა ასეთი სიტყვები: ვიღაცა კაცი გამოიქცა აი ამ ტყვეობიდან, ვიღაცა კაცი გამოიქცა და შეიძლება ამ კაცმა სხვა რამეებიც გააკეთა, ჩვენ არ ვიცით ეს, მაგრამ წმინდა წერილს აინტერესებს ის მთავარი, რაზეც გველაპარაკება, რა არის ეს? მიირბინა აბრაამ ებრაელთან. აი პირველად ხვდება ტერმინი ებრაელი, აქამდე ეს ტერმინი არ იყო წარმოდგენილი წმინდა წერილში. პირველად ხვდება ტერმინი აბრაამ, ისა ებრაელი, რაც ნიშნავს მოსულს, სხვა ადგილიდან მოსულს, ფიქრობენ მდინარე კადმულახოსაც. რაღაცნაირად აბრაამ მართლა ებრაელი, ну зоги фикросс эберишна мовали датгана იმიტომ ეწოდებოდა ებრაელი, მაგრამ უფრო უმეტესობა ფიქრობს, რომ ის სხვა ადგილიდან მოსულის აღნიშნული აბრაამი მწირია მიწაზე, აბრაამი მწირია მიწაზე და შესაბამისად ის ებრაელია, მოსულია, ეს არ არის ადგილობრივი მოსახლე, ის აქ არ დაბადებულა, ის აქ არ გაზრდილა. რაღაცა ასეთ ებრაელი იქნება მისი მოდგმაც, თუ აი ამ შინაარს ჩავდებთ ამ სიტყვაში, ვინაიდან მისი მოდგმაც ამ მიწაზე მოვიდა, ამ მიწაზე არ წარმოშობილა, ამ მიწაზე არ აღორძინებულა, ამ მიწაზე ასე ვთქვათ არ ჩამოყალიბებულა, არც კულტურულად, არც რელიგიურად, არც ნაციონალური შემადგენელი წარმოუდგენია ამ მიწაზე. ეს ყველაფერი მან ამ მიწის გარეთ შეიძინა და შევიდა ამ მიწაზე. ანუ აბრაამის მოდგმა ისევე როგორც აბრაამი ებრაელობს ამ სიტყვის პირდაპირ ნიშნულობით. შესაბამისად ცოტა მოგვიანებით ვისაუბრეთ ახლა ამის ადგილი აქ არ არის, თუ ტექსტი ამდენად არ გვეხმარება, მაგრამ თავის ადგილას მივიღოთ, აუცილებლად ვიტყვით ამას. შესაბამისად აბრაამის ებრაელობა და მისი მოდგმის ებრაელობა რაღაცა აზრით უნდა გავდეს ერთმანეთს. რითი უნდა გავდეს ერთმანეთს? აი მე ჩვენ ამას ვიტყვით. არა იმით, რომ ესენიც აბრაამის შთამომავლები არიან და ესენიც მოსულები არიან, არა, როგორც აბრაამი მოვიდა, ისე უნდა მოვიდნენ ესენიც. როგორც მოსული აბრაამ აქ იაზრონ და აქ იცხოვრა, ასე უნდა იცხოვრონ და იაზრონ აქ მოსულმა მისმა შთამომავლებმა ებრაელებაც. ამ შემთხვევაში იქნებიან ისინი ებრაელები, ამ შემთხვევაში იქნებიან ისინი აბრაამ ებრაელი შთამომავლები და არახორციელი შთამომავლობის თვალსაზრისით, რაზეც ამხელს მათ თავის დროზე წმინდა იოანე ნათლისმცემელი. რომ ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით. ახლა ისმის ასეთი კითხვა: რატომ მოდის ეს კაცი აბრაამთან? რა უნდა ამ კაცს აბრაამთან? ის იმედია და რატო აგებინებს აბრაამს ამ ამბავს? ჩვენ ზოგადად უნდა ვიცოდეთ, რომ აი ცოტა მოგვიანებით, როცა ჩვენ სოდომის დაქცევაზე, სოდომთან ერთად სხვა ქალაქების დაქცევაზე ვისაუბრებთ, ეს აბრაამისათვის ამის შესახებ არც არ შეუტყობინებია, ეს ჩანდა, ხედავდა და ის კატაკლიზმი და ეს კატასტროფა, რომელიც ამ ქალაქს დაატყდა, ესა ქვია ხილვადი იყო. შესაბამისად ის დიდი ომი, რომელი ომიც ახლა 19 მე-5 მეფესთან გადაიხადა, თაინს ომი ქანაანში მიდის და ქანაანში წარმოებს, თავის თავაცხადია ყაგულებინებს იმას, რომ რაღაცა ამბავი მაინც უნდა გაეგო აბრაამს იმასთან დაკავშირებით, რომ იმ მიმართულებით, ამ მიმართულებითაც ლოტია წასული, არეულობაა და სამხედრო დაპირისპირება, ბოლო-ბოლო სამხედრო დაპირისპირება რაღაცა აზრით მეზობელ ქალაქ სამეფოსაც გადაედებოდა, შეიძლება მათთან ომი არ იყო პირდაპირ, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, რადგან ზოგადად ვიცოდეთ რა როგორ არის, მეგობრებო, იცით, ჩვენ აი ესეთი წარმოდგენა გქონდეს ქალაქ სახელმწიფოზე, როცა გვაქვს საუბარი კლასიკური გაგებით, ამ სიტყვის კლასიკური გაგებით, სადაც გვაქვს გამაგრებული ფორპოსტი, ხო, და ამის შიგნით არის ჩაკეტილი ცივი ჩაკეტილებსაც არ უნდა ვთქვა, ამ შიგნით არის მოსახლეობა და მოსახლეობა ამ კეთლების შიგნით ვითარდება და ეს არის ქალაქი, რომელსაც ახლა თავის სამეფო ფუნქციები. ეს ქალაქი ვერ ცხოვრობს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, მარტო ქალაქის კეთლების შიგნით. ამ ქალაქში ჩნდება თავისი ეკონომიკური მხარდაჭერა, ამ ქალაქში ჩნდება თავისი სამხედრო უსაფრთხოება და ასე შემდგომ. ყველაფერი ამას აკეთებს ამ ქალაქის გარშემო ჩალაგებული რა
სოფლები ამ ქალაქში, ეს ქალაქი ცენტრალურია, თუ ამ ქალაქის გარშემო სოფლებია და აი ამ სოფლებ და ზოგადად სოფლებშიც იყო ამ სოფლებიდან შედის ისა რა ქვია საქონელი ამ სოფლებიდან შედის ნაკეთობები და ქალაქში არის ბაზრობა მოქცეული და აი ამ ბაზრობაზე ქალ სოფლებიდან შემოტანილი ამ პროდუქტებით ეკონომიური ისა რა ქვია ეკონომიურად იმართება ეს ყველაფერი ამიტომ ეს სოფლები გარშემო სოფლები ხო ამ ქალაქის დომინანციის ქვეშ არის და ამ ქალაქს განეკუთვნებია და ამ ქალაქის ზრუნველობის ქვეშ არის აი ზოგადად ქალაქის ალყა როცა ხდებოდა ეს გულისხმობდა არა იმას რომ კეთილების გარშემო შემოლაგდებოდა ჩაი არა უცნელეს ხოლის ალყა გულისხმობდა აი ამ სასიცოცხლოს აუცილებელ აი ამ სოფლებს ამ რეგიონებს გადაურიდნენ და აი ამ წყაროს ჩაუკეტავდნენ ანუ ქალაქს აი ამ ეკონომიურ და ფინანსური კვების საშუალებას მოუსმობდნენ ეს იყო ალყის აუცილებელი წინაპირობა ამიტომ ქალაქის ზრუნველობა სოფელზე რომ მისი არსებობას არ მოეყოლო და ყველა უყოლოდა, ხოლო სოფელს ძალიან ჭირდებოდა ასეთი დამცველი, როგორც გამაგრებული ქალაქი იყო. ამიტომ, როდესაც აი ქალაქ სახელმწიფოებთან ომებზია საუბარი, ეს ომი არ იწყება უშუალოდ ქალაქის კედლებში, ეს ომი იწყება უფრო გარეთ, შორს, როდესაც აი რაღაცა ტერიტორია უნდა გაიარონ და აუცილებლად ის სასოფლო-სამეურნეო, ის რა ქვია, ეს ინფრასტრუქტურა დაარღვიონ, რაც ქალაქს ძალიან ჭირდებოდა. ამიტომაც სოფლებში ამიტომ იყო განვითარებული, სოფლები ცნობილი იყო ხოლმე სიტყვაზე ვთქვათ, რა ვიცი ქოთნის კეთებით ან და სოფელი ცნობილი იყო სახლის შენებით ან რაღაც ერთი პროფესია იყო ისეთი რომელიც აი ამ სოფელში ეს იმას კეთებს რომ სხვა რამეს არ აკეთებდნენ მაგრამ ეს სოფელი ამით ამ ქალაქში ამით იმაშებოდა რა ქვია რაღაცა ამით დომინანტობდა და ამით იქცევდა ინტერესი შესაბამისად აბნაუს ხუთი ქალაქ სახელმწიფოს აი ესეთი იავაკობა მით უმეტეს აქ საუბარია ჯარისულ ტოლვაზე საუბარია ძალიან დიდ პროცესებზე საუბარია იმაზე ხობამდე ასეთი ქალაქის კი არ ნახსენები ქალაქი ხობი აქამდე დევრიდნენო და იმის იქეთ აღარ გააკეთდნენო ანუ აბრაამთან რაღაცა ასეთ ეს ინფორმაცია უნდა მისულიყო აი ეს აბრაამ ებრაელთა რომ მოირგენს ეს ტოლვილი კაცი აი ამიმიდან რა ქვია ტყობიდან გამოქცეული არ უნდა მოვიდეს ამასთან მარტო იმ ამბის გასაგება სამსლობლად რომ იცი იქ ხუთ მეფეს რა მოვიდა ქანანში ოთხი მეფის თავდასხმის გამო ეს აბრაამმა უნდა იცოდეს მით უმეტეს რომ 12 წელი იყვნენ მონობაში 13 წელს აჯანყდა და აჯანყების ხმაურიც უნდა გაეგო აბრაამს და ამ აჯანყების ჩახშობის ხმაურსაც გაიგებდა ეს ამიტომ წმინდა მამათა ეგზეგეტიკაში ისმის კითხვა რატომ მორბის ეს კაცი აბრაამ და უნდა ამ კაცს აბრაამთან და პასუხი არის ასეთი რაც გითხარით რომ ახლა აბრაამი გააკეთებს ისეთ რამეს რაც მის სულიერ სიმდიდრეს და შინაგან სიმდიდრეს კიდე ერთხელ წარმოადგენს მინდა წერილის ფურცლებზე რა უნდა გააკეთოს რატომ უნდა მოედინოს ამ კაცს აბრაამთან ერთადერთი რამის გამო იმედია იმისა რომ აბრაამი ლოთის ტყობას უყურადღებოდა დატოვებს რაღაცა აზრით იურიდიული თვალსაზრისით რომ გადავხედოთ ახლა ამას ამით შევხედოთ ხო აბრაამს ლოთთან აღარაფერი აღარ ესაკნება ლოთმა უარი თქვა აბრაამთან ცხოვრებაზე ლოთმა თავისი გზა აირჩია და ამ გზის ბოლო ის იყო რაც ნახა და რაც იხილა მოჩა და გათავდა მაგრამ აი აქ სულ საინტერესო ის გახლავთ რომ ფიქრობენ რომ აბრაამი რომელიც გადაგებდა თავის ღმერთის შესახებ ეს ღმერთი ისე იქადაგა ეს ღმერთი ისე გააცნო წარმართულ საზოგადოებას რომელიც არის ზრუნველი, რომელიც არის მოსიყვარული, რომელიც არ დატოვებს გაჭიროებაში მოყვას. ამიტომაც მეგობრებო, ეპოქა რელიგიური, როგორი ღმერთიც ამას ისე ვაზროვნებ, პანდაპირიქით, როგორც ვაზროვნებ ზუსტად ისეთი ღმერთი ყავს. წინა წელიდან თქვა, არაფერი არ შეცვლილა. ზუსტად იგივეა დღევანდელ დღეს. ზუსტად იგივე ხდება დღევანდელ დღეს. არაფერი არ არის გამოსული. შეცვლილია ფორმები, შეცვლილია დრო, შეცვლილია სივრცე. თორე შინაარსი არის იგივე. როგორი ღმერთიც ამყავს ისე ვაზროვნებ და პირიქით ჩემი აზროვნებით მე ვახიარებ ჩემს რელიგიურ წამს რანაირი შეხედულებაც მაქვს რანაირი მიდგომაც მაქვს სწორედ ისე ვსაუბრობ ეს ძალიან საინტერესოა რომ მაცხოვარი როდესაც ამბობს მრავალი მეტყვის მას ჟამსაშინა უფალო და ვეტყვი არ გიცნობ თქვენ როგორ შენი სახელით ამ წინას ამეთქოლებდი შენი სახელით ამ კუნავდი შენი ანუ შენი სახელით მოქმედებდით სულ როგორ არ გიცნობ ჩვენ და მაცხოვარი ეს არ გიცნობ თქვენ რატო იმიტომ რომ ჩემი სახელით კი არ მოქმედებდით ვიღაცა ყავდათ მოგონილი და იმას არ ქმნით ჩემს სახელს თქო ჩემთან თქვენ საერთო არაფერი ქონიათ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია რატო ჩვენი აზროვნებით როგორც ვაზროვნები ისეთი ღმერთი ფორმს მე თუ ჩემ აზროვნებაში ქრისტიან ხავ ჩემ აზროვნებაში ის მოც ჩემი აზროვნება არის ზომება არ არის მოწყობილი იმ სწავლებაზე იმ მითითებაზე იმ მოძღვრებაზე რომელიც იესო ქრისტე მომცა ჩემი ღმერთი ვერ იქნება ქრისტე მე კი შეიძლება ვთქვა რომ ღმერთი ქრისტე ხავს
მაგრამ სინამდვილეში მე ჩემი მოგონილი ხმერთი ყავს, რომელიც რაღაც რაღაცებს მიправებს, რომელიც რაღაც რაღაცებს იმაშება, რა ქვია, რაღაცებს უკვებას მაძლევს, მაგრამ მე ვარ ქრომ ჩემ მოგონილი ხმერთს ქრისტეს სახელს. აი ეს აბრაამის ქადაგების და მის მისიონერობის ყველაზე საინტერესო ნაწილი გახლავთ სწორედ ეს. ის ცხოვრობს ისე, რომ მისი ცხოვრება აჩვენებს, არ შეიძლება აბრაამის ღმერთის, აბრაამის რელიგიის მქონე ადამიანს გული არტყიოდეს თავის მოყვასე, გული არტყიოდეს ლოტზე, გული არტყიოდეს იმაზე, რა დაემართა ამ კაცს და ლოტის გამო იმედი აქვს, იმედი აქვს, რომ აბრაამი გაილაშქრებს ამ ოთხი მეფის წინააღმდეგ და იმას იცავს, რა ქვია, აბრაამი ლოტის ყოვებიდან გამოსვლის წინ მთელ ამ იმას, რა ქვია, დამარცხებულ მხარესაც და დათხოვებულ მხარესაც თავისუფლებასა და მშვიდობას მისცემს. ახლა აი ამ კუთხით ჩანს აბრაამის სოციალური მდგომარეობაც. აბრაამი ძალიან დიდარია და ძალიან გავლენიანია. აბრაამის იმედია, მეფეების წინააღმდეგ გალაშქრების იმედია. ძალიან დიდია მართლა, ეკითხარით კიდევ ამ შეფოთვაზე გავლენიანი შეიქეს ავტორიტეტით სარგებლობს. ძალიან ძალიან ისეთი ის არის, რა ქვია, საინტერესო პიროვნებაა და მასთან ურთიერთობა, მასთან ურთიერთობას ეძებს დიდი და პატარა, ამიტომ ახლა აბრაამი რასაც გააკეთებს, აი ეს იქნება ასე ვთქვათ გადამწყვეტი იმ რეგიონისათვის, რომელი რეგიონიც შეიძლება ხვალდაზე გიგივე მეფეების თავდასხმის საშიშროების წინაშე დადგნა. აბრაამთან დაკავშირებით ნათქვამია ის ასაც, რაც მოსალოდნელი იყო და ეგ საეკლესიო ეგზეგეტიკაში წამოღებული, აი ამაზეს გაგრძელებას წარმოადგენს. აბრაამა შეაიარაღა თავის სახლშობილთაგან 318 მსახური და გაემართა ლოთის გამოსახსნელად. აი ახლა ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. მეგობრებო, აქ ხაზგასმით არის ნათქვამი. წმინდა წერილში ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ აბრაამი შეაიარაღებს არა ყველა თავის სახლს, არამედ მხოლოდ იმას, რომელიც მის სახლში აშობილია. ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ზოგადად წმინდა წერილი მიდრეკილია რიცხვების დამკვალებისაკენ. აი ისრაელმა 40 წელი იხეტიალა უდაბნოში. 38 უფრო იყო ვიდრე 40, მაგრამ 40-მდე ეს დამკვალებისაკენ. აი მაგალითად წმინდა წერილი თარგმნა 70-მა სწავლობდა, ხო? სტეფან სეტუაგინას თარგმანი სადაც მივიკეთ, ხო? არ იყო 70, 72 იყო სინამდვილეში. აი ციკლის დამკვალებისკენ არის მიდრეკილი, ხო? რაღაცნაირად. მაგრამ თუ კი წმინდა წერილში გამოჩნდება რაღაცა რიცხვი, ფიქსირება, აი მაგალითად თქვამენ ნოე შეეძინა სენიკამი იაფეთი 500 წლის იყო ნოე და შეეძინა სენიკამი იაფეთი. ყუბები არ ყოფილან და 500 წლის ასაკში ახლა სამივე ვერ გაჩნდებოდა ეს გამორიცხული, ხო? მაგრამ რაღაცა ცვლოვნება დაამკვალა წმინდა წერილმა და ასე გადმოგვცა თავარი სათქმელი და ზუსტად ეთქვა. მაგრამ როდესაც წმინდა წერილში რაღაცა რიცხვი ფიქსირებულია, რაღაცა ის დაბრგვალებული არ არის და რაღაც კონკრეტულ რაღაცა იმაზე მიუთითებს, რაღაც მოვლენას მიუთითებს, ამაკაი ამ დროს აი ეგზეგეტიკის ყურადღება განსაკუთრებით ტრიალებს ხოლმე ამ ციფრის ამ რიცხვის გარშემო და რაღაცას ეძებს, რადგან ძალიან ისეთი ცოცხალი ინფორმაცია იპოვა წმინდა წერილში. რას გულისხმობ? ჯერ ყურადღება ჩვენ სამართლამდე თავი დავანებოთ, ჯერ ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ აბრაამი ყველას კი არ შეაიარაღებს, არამედ მხოლოდ იმას, ვინც მის სახლში აშობილი. ახლა ისე თქვა მინდა მე სამურ საეკლესიო ეგზეგეტიკა. მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ როდესაც აბრაამი ქალთებთან ურიდან ახეტიალდა, გაიარა მთელი ეს ჩრდილო მესოპოტამია, გაიარა ეს მცირე აზიის ტერიტორია, ხეთების სამეფო ჩამოვიდა ქანაანში, შემდგომ მიდის ეგვიპტეში, მერე ამოდის უკან და მოძრაობს ამ ხეთიალშია. ამ ხეთიალობისას აბრაამი თან დიდდება, ეს ჩვენ უკვე ვიცით, და თან აბრაამი დიდდება არა მხოლოდ ფინანსური მატერიალური თვალსაზრისით, აბრაამი დიდდება გარშემო მყოფების თვალსაზრისით. ყიდულობს, მსახურებს, ან და შეუერთდებიან მას მსახურები და მონები და აი აბრაამის ეს წიაღე, აბრაამის წიაღს გულისხმობ ის სივრცე, რომელიც სივრცის მეთაურიც აბრაამი გახლავთ, სულ უფრო მრავლდება და მრავლდება. ახლა ეს რაშია საინტერესო, ეს ატლო მნიშვნელოვანი. მეგობრებო, აბრაამის ცხოვრება, რომელიც არის კაცად რელიგიური ცხოვრება და არის ღმერთის მადიდებლობისაგან მიმართული ცხოვრება, თავისთავად ცხადია ხასიათდება ლიტურგიკული ღვთისმსახურებით. ანუ აბრაამი წირავს ღვთს. ასე ჩავს აბრაამი წირავს ღვთს. ჩუმაც რაღაც დადგება ღვთს შეწირავს და მე გამოჩნდება კი არა, ეს არის საზეიმო ღვთს შეწირვა. ეს არის სადღესასწაულო ღვთს შეწირვა. აბრაამი, როდესაც ააგებს საკურთხეველს, ამ საკურთხეველისაკენ აქვს მიმართული კონებად ის დაპატარას. როდესაც აბრაამი წარდგება საკურთხევლის წინაშე და მსხვერპლი უნდა შეწიროს, გაიგულისხმოს, ეს გულისხმოს იმას, რომ ვის უკან დგას ვინ, არა მარტო სარა,
არა მარტო ლოტი სანამ ის გაცილდებოდა აბრაამს, არამედ ეს მონამხევლები, ეს მსახურები, ეს მთელი აბრაამის იმის რა ქვია, სივრცე აბრაამის უკანადგას და იწყებს თაყვანისცემას იმ ღმერთისას, რომელ ღმერთსაც ხოცინავს აბრაამი. აბრაამის წიაღი ამიტომაც გახლავთ მეგობრებო, ჩანასახოვანი მდგომარეობა ძველი აქვს ეკლესიის ინსტიტუციონალური იმის რა ქვია, რეალობისა. აი აქ ხდება ერთ აბრაამის ღმერთს თაყვანისცემს, აბრაამი, ცარაც, ლოტიც, დამასკოელი ელიაზარიც, ის მონამხევლებიც, რომელიც აბრაამის ნაციახშია შემოსული. მაგრამ აქ ჩდება ერთი კითხვა. როდესაც აბრაამის ღვთისმსახურებისას, აბრაამის ლიტურგიკული ღვთისმსახურებისას, აბრაამის მსახური თაყვანსცემს ღმერთს, ათონსცემს ამ ღმერთს თაყვანს. იმიტომ რომ სამ ღმერთის, თუ იმიტომ რომ სოციალური ვალდებულების ქვეშ არის. სულ არ სამ ღმერთის, მაგრამ რადგან მათი წინამძღვარი ამ ღმერთის წინაშედეგს, ისიც ვალდებული ამ ღმერთის წინაშედეგს იკეს. აბრაამი ამას აქცევს ყურადღებას. აბრაამისათვის მნიშვნელოვანი არის მეგობრებო, არა ის გარეგნულად არის გამოხატული, არამედ ის შიგნით რა ხდება. შინაგანი თაყვანისცემის გამოხატულება თუ არის გარეგნული თაყვანისცემის, შინაგანი თაყვანისცემის გამოხატულება არის თუ არა გარეგნული თაყვანისცემა. აბრაამი მხოლოდ იმას შეუძლია ენდოს, რომლის თაყვანისცემა გარეგნული კი არ არის, რომლის თაყვანისცემა იწება შინაგანად. ამიტომაც აბრაამი ენდობა არა იმას, ვინც იყიდა და ვინც მის იმას შემოვიდა და ეწიახში შემოვიდა, თუმცა არანაირი ურთიერთობა არ ქონია მანამდე აბრაამთან და მის ღმერთთან და შესაძლებელია ის ვალდებულების გამოდგას ამ საკუთხეველის წინაშე, თორე გულში თავისი ღმერთები ისე ყავშედახული, ანუ აზროვნების ფორმა არ აქვს შეცვლილი, ის ამ ღმერთს ეთაყვანება, იმიტომ სხვა გამოსავალი არ აქვს, არა აბრაამს ჭირდება ისეთები, აბრაამი ენდობა ისეთებს, რომლებიც დაიბადნენ უკვე ამ წიაღში და მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში უიშდებოდნენ აი ამ თაყვანისცემის გარდა უცხო თაყვანისცემა არ უნახავთ. მათ გულში, მათ აზროვნებაში სწორედ ეს ღმერთია დალექილი, რომელ ღმერთსაც თაყვანისცემს აბრაამი. აბრაამს საკმაოდ დიდი ჯარის შეკრება შეუძლია, მაგრამ ამ დიდ ჯარს არ ენდობა. ენდობა მხოლოდ 318-ს. რომელია 318? ეს არის ის 318, რომელიც აბრაამის უკვე აბრაამთან ყოფნისას იშვენ. აქ გაიზარდნენ ამ საკურთხევლის წინ, რომელ საკურთხევლის გვერდითაც კერპი, საკერ თაყვანისცემლო, რელიგიური აზრი და შესაბამისად მენტალობა მათში უბრალოდ ფეხზე მოიკიდებდა. აბრაამი ამას აკონტროლებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ მისი მამამთავრობა, ჩვენ კი ვნახავთ, რომ აბრაამის ეს სრულმელობა გაგრძელდა მის მოთხრაში, მაგრამ არსობრივად უკვე აბრაამის ცხოვრება შევხედავთ, მისი ცხოვრება მიმართულია ყველა მათგანზე, მის გარშემოტრიალებს. ამიტომ არის ეს ჩეული და ამიტომ აინტერესებს ეს წინ დაწერის. ამიტომ ეს 318 არის არა უბრალოდ აბრაამის სახური, არამედ აბრაამის წიაღში შობილთაგან არის, აბრაამის სახლში შობილთაგან არის, რომელსაც ბოლომდე ენდობა ეს მამამთავარი. ახლა შეხება ამ ის 318. იგივე ამბროს მედიოლანელი ყურადღებას აქცევს, ახლა თავისთავად ცხადია სეპტუაგინტის ტექსტით, ანუ პერსონული თარგმანით იკითხება ეს ადგილი და ამბროს მედიოლანელი ყურადღებას აქცევს 318-ს, არაბული ციფრები ვერ იქნება, ხო? არის 100-ი და 100-ები გამოისახება, რიცხვი მნიშვნელობები, ხო? არაბული ციფრები შემდგომში მოდის, ამიტომ ტაუ, იოტა და ეტა. აი ეს არის ეს სამი პერსონული ასოა, რომელიც 318-ს აღნიშნავს, რომ ამბროს მედიოლანელი ამბობს, რომ ტაუ ეს არის ჯური სიმბოლო, იოტა და ეტა ეს არის მასხორის სახელის ინიციალები და აბრაამის მიერ 318 მეომრით იმის გამოხსნა, ლოტის გამოხსნა ტყვეობიდან წინასახია ჩვენ იმისა, რომ მასხორმა თავისი ჯურით გამოგვიხსნა ცოდვის ტყვეობისაგან. თუმცა რიც 318 ეკლესიაში მოგვიანებით კიდე სხვა კუთხითაც მიიქცა ყურადღება, თქვენ ყველა ხვდებით, ასეც მინდა საერთოდ აქცენტი გავაკეთო, როდესაც ეკლესიაში აღინიშნება ნიკეის პირველი მსოფლიო კრედის მამათა ხსენება, წუხზე საწინასამეთყველოთა შორის ერთ-ერთი ადგილი, რომელიც იკითხება გახლავთ სწორედ ეს, როგორ განთავისუფლა 318 თავისი სახლში შობილთაგან, თავის სახლში შობილებით, იმან აქვს აბრაამა ლოტი ტყვეობისაგან, ამიტომ 318 აბრაამის მეომარი გახდათ ასევე წინასახე სიმბოლო იმ 318 მამისა, რომელიც ნიკეის პირველ მსოფლიო კრებაზე ხელი მოაწერეს ეკლესიის მართლმადიდებლურ აღსარებულებას. ახლა ზოგადად მინდა თქვა, ახლა ამას თითქმის არ გავყვე, მაგრამ ზოგადად მინდა თქვა მეგობრებო, რომ არსად, აი არსად არ გვაქვს პირველი მსოფლიო კრების ოქმები, ეს რამე არსებს და შესაბამისად რიცხვის 318-ის ეს უფრო საეკლესიო გარდამოცემაში დამახსოვრებული რიცხვია, თო ისტორიულ წყაროებს და დოკუმენტებს უდაოკვირდებით 2000-ის და მეტი ჩადიოდნენ სხვადასხვა მხარიდან, 318 ვერ იქნებოდა. მაგრამ რაღაცა ეს 318 ძალიან ჩაჭდა საეკლესიო მახსოვრებაში, ძალიან ჩაჭდა საეკლესიო მახსოვრებაში. მაგალითად,
ოდესაც ეფესოს კრებაზე ან ქალკედონის კრებაზე გვაქვს საუბარი და იქ საწუნოებრივ განსაზღვრებას ვკითხულობთ. ასეთ რამეს, ასეთ ფრაზას წავაწერეთ, როგორც განსაზღვრა 318 წმინდა მამის კრება. არსა დაწერია ნიკეის პირველმა მსოფლიო კრება. 318 მამის კრებას რო ეთყოდნენ ავტომატურად იგულისხმებოდა რომ ეს ნიკეის მსოფლიო კრებაზე იყოს საუბარი. იმდენად გაი 318 მამის სახელი აი ამ კრებამ, ამიტომ სხვადასხვა აზრი ამასთან დაკავშირებით ფიქრობენ რომ 318 ეპისკოპოსი იყო მართლმადიდებელთაგან რომელთაც ხელი მოაწერეს და ნახელად არიანელება სწორედ ამ 318 ეპისკოპოსის იმას შეუერთდნენ თავიანთ რაღაცა ქვენა აზრები და ქვენა იმით გეგმები. სხვადასხვა აზრი ამ თამასთან დაკავშირებით არ გავაქცევთ სიტყვობრივად ეს 318 აბრაამის მეომარი, ასევე წინასახია ნიკეის პირველი მსოფლიო მამის კრებაზე მოღვაწეული მართლმადიდებელი მამებისა. ახლა ერთი დეტალი ვთქვა კიდე და გავაგრძელოთ თხრობა. მეგობრებო, კია ნათქვამი აბრაამის 318 მეომრით არის წასული, მაგრამ მარტო 318 მეომრით არ არის წასული. აბრაამს ხავს მოკავშირეებიც. ანუ აბრაამი საკმაოდ დიდი ჯარით არის წასული, უბრალოდ ამ დიდ არმიაში, ამ დიდ სამხედრო ძალაში, ეს 318 წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ რაღაც ანკერერალურ შტაბიან და სპეცდანიშნულების რაღაცა, ეს არის საქმეა არმიიდან და რაღაც ამ დაგვარი არ ვიცი ხოლმე შემთხვევაში, მარტო ეს 318 აი 4 მეფის წინააღმდეგ არმიის სამაშკოთ. საკმაოდ დიდი ძალა მიყვება აბრაამს, უბრალოდ ეს დიდი ძალა 318-ის გარშემოა შემოკრებილი, ხოლმე 318 დგას აბრაამის წინამძღოლობის უკან. მოხდება ბრძოლა, ხამე მოულოდნელად თავდასხმა იქნება ამ მეფეებზე და წმინდა წერილში შემდგომ აი ეს მოულოდნელი თავდასხმის დეტალი საკმაოდ კარგად ვითარდება. აბრაამი გაიმარჯვებს და ახლა ის ბრუნდება ტრიუმფალური სვით უკან და რასაც ყურადღებას ვაქცევთ მეგობრებო, გახლავთ ის რომ აბრაამი გაიმარჯვებს იმავე ომის კანონებით. აბრაამის არის ახლა ყველაფერი და ამ გამარჯვებული მხარის არის ყველაფერი, მათ შორის აბრაამს გაუსაკუთრდა ვინ? ლოთი, რომელმაც რომელსაც დაკარგული ჰქონდა თავისუფლება. სხვაგვარად რომ ვთქვა, ეს არის ის ტანჯვის გზა, რომელიც ღმერთმა გაატარა ლოტს იმისათვის, რომ ის დაბრუნებულიყო აბრაამთან. ამას ძალიან ხოთ ყურადღება მიმოქცევთ ვინაიდან ადამიანი როდესაც არამართებულ გზას ირჩევს და ის კვლავ აგრძელებს ღმერთთან მეძლებას, რომ რაღაცა კარგად იყოს ღმერთთან ერთობაში, იყოს საფრთხის სიმშვიდე, მშვიდობა კონდეს, ღმერთი ამ მშვიდობას ნაცალადებად არ მისცემს ადამიანს, ეს გამორიცხულია. ღმერთი მასთან ერთობის სიხარულს ნაცალადებად არ მისცემს, მას გამორიცხულია. ის უნდა გახდეს ისეთი, რომ ეს მშვიდობა მიმღებელი იყოს მისთვის. ეს უნდა გახდეს ისეთი, რომ ეს სიკეთე მიმღებელი იყოს მისთვის. ეს სიკეთე და ეს მშვიდობა რაღაცა ნაცალადებად თავს მოხოული კვარნიკი არ უნდა იყოს მისთვის, ბუნებრივ ურთიერთობაში უნდა ჩაჯოს. ამიტომ ტკივილს უგზავნის ხოლმე ღმერთი ადამიანს, იმისათვის რომ ამ ტკივილის შედეგად ის გამოიჩნდეს, ამ ტკივილის შედეგად ის გაიზარდოს და ამ ტკივილის შედეგად ის გახდეს იმ მდგომარეობაში, სადაც უკვე საფრთხის სიკეთისა და საფრთხის მშვიდობის მიმგებლობა მისთვის იქნება რა თავს მოყოლა, არამედ მისთვის იქნება თანამშრომლობის, ურთიერთობისა და სინერგიის საფუძველი. შესაბამისად, ლოცეც ამას უყურებენ, ლოცმა გაიარა ძალიან დიდი ტკივილი იმისათვის, რომ აბრაამთან დაბრუნდეს. რატო დაბრუნდეს აბრაამთან? მარტივი მიზეზის გამო. ლოტი იმღმერთზე ლაპარაკობს, რომელ ღმერთს ლაპარაკობს აბრაამი. ლოტი იმღმერთს ადიდებს, რომელ ღმერთსაც ადიდებს აბრაამი. და თუ უნდა ლოტს ამ ღმერთის მადიდებლობა იყოს ნაყოფიერი, თუ უნდა ლოტს ამ ღმერთის მადიდებლობა იყოს წარმართებული და ამ ღმერთის მადიდებლობა იყოს სიკეთეში გამოვლენილი, მაშინ ის უნდა ცხოვრდეს არა ისე, როგორი ცხოვრებაც აერჩია, ამით უნდა დაბრუნდეს აბრაამთან. აბრაამთან არის ეს მარტო შესაძლებელი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. აი მახსოვს, მე რა სტუდენტი ვიყავი, ერთ მამასთან მქონდა საუბარი და იმან თქვა ასეთი, იმან გითხრა რაღაც ასე, ღმერთსო თხოვო წყალობასო, ღმერთსო თხოვო რომ მაცხონო არ გეშინიაო და რისი უნდა მე შემოდეს ლოდი? ტკივილით შენ თუ ტკივილით არ გამოსწორდი, შენ თუ შენ თავზე ამაღლებით არ გამოსწორდი, შენ თუ ჯვარცმა არ გაიარე, რანაირად უნდა იმასაკ, რანაირად უნდა გამყოფოს იმან თავისთან? თუ არა ძალადობი და ღმერთი შენზე ძალას არ იხმას, ამასოს ამას ძალიან ხო დაუკვირდეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. ამიტომ არის ასკეტული დატოში, მე ხა არ გავაგრძელებ საუბარს, მაგრამ ყვანან მამები, რომლებიც ხანდახან ღმერთს ევედრებიან კიდევაც, ღმერთის დატოვებულობის შიში აქვთ, როდესაც რაღაცა შეჭირვება არ აქვთ, ან ავადმყოფობა არ აქვთ, ან და რაღაცა პრობლემა არ აქვთ, ფიქრობენ რომ რაღაცა ეს ყველაფერი მათ სულიერ ძალებს მოადუნებს და ფიქრობენ რომ ეს ყველაფერი მათი სულიერი მდგომარეობისათვის არ იქნება კარგი და ევედრებიან ხოლმე ღმერთს განსასწრებისათვის. მახსენდება ერთი პატარა კი, რომელიც ერთი мама იყო, რომელიც დიდი мама იყო ძალიან, რომელიც გულით ლოცულობდა იმაზე რომ ამის სნეულება მიეცა ღმერთს, ამისათვის რომ ამ სნეულებაში მას შეეცნო ის თავისი დაცემულობა და ამ დაცემულობა
მოხმარებულობის გააზრებით ის შევედრებოდა ხმეთ სინანული და იცოდა რომ ხმეთ იმას არ დატოვებდა და კელიაში გადაიწვალა ეს მამა და იმდენად იყო მისი სხეული დასიებული რომ კელიიდან წლებს გამოასვენეს ანუ სხეულება აი ეს მოწვა ისინი ხმეთმა აი საერთოდ ძალიან ტკივილის ანატომია ასკეტიკურ ლიტერატურაში ამას გულისხმობს ეს არის არა სულის ტკივილი არამედ ეს არის ის ტკივილი რომელიც დაცემულ ბუნებას ტკივა და აი აქედან გამომდინარე ადამიანი ურთიერთობას იწყებს ხმეთთან აი ეს ტკივილი გაატარა აბრაამს საკელ ხმერთმა ნოც რათა ის დაუბრუნდეს აბრაამს მართლა დაუბრუნდა აბრაამს მაგრამ პრობლემა არის ამაში როდი ისე უარს იყოს აბრაამს როდი ისე უარს იყოს მასთან ერთად ყოფნაზე ის ისე წავა იქ სადაც უნდა წავიდეს ახლა სადაც მას უნდა რომ წავიდეს ახლა ჩვენ ყურადღება მიმოქცევთ წმინდა წერილის თხრობის ამ ეპიზოდს ოდესაც აბრაამი ტრიუმფალური სულით ბრუნდება უკან კიდე თქვა ყველაფერი ახლა აბრაამს აი სანამ უკან ჩამოვა აბრაამ თავის მოკავშირებს მისცემს იმ ნადავლის იმ წილს რაც მათ ეკუთვნით და ამით ესე იგი მათთან აი ამ კონტრაქტ სამხედრო კონტრაქტ საბოლოოდ დაასრულებს და ისინი თავთავენდი მონაკები წავალენ სახლში აი დანარჩენს ახლა რასაც ხედავთ რასაც მინდა წერილი გულისხმობს ეს უკვე პირადად აბრაამისას უკან მოსულ აბრაამთან ორ შეხვედრაზე საუბრობს მინდა წერილი ერთი შეხვედრა არის სოდომის მეფესთან და ეს არ უნდა იყოს ის მეფე რომელიც დამარცხდა ის მეფე მოკვდა ეს უნდა იყოს უფლისწული რომელიც ავიდა სოდომის ტახტზე მამის გარდაცვალების შემდგომ და მეორე არის მეფე სალემისა ჩვენ სალემის მეფის სახელი ვიცით მაგრამ სოდომის მეფის სახელი არ ვიცით რაღაცა აზრით სოდომის მეფე ჩნდება წმინდა წერილში და თითქოს და ცხობის სისტემურობიდან გამომდინარე რაც მოსეწინას ამოთხოს ახასიათებს მეგობრებო ძალიან თქვით გავიხსენოთ რაც ვთქვით მოსეწინას ამოთხოს ცხობა არის სისტემური და არა იმდენად ქრონოლოგიური კი ქრონოლოგიასაც მიყვება მაგრამ სისტემური ცხობის ხარჯი არა აი მაგალითად თუ კი მოსე ისაუბრებს აბრაამზე ხო აბრაამის გარდაცვალებაზეც ისაუბრებს დაასრულებს აბრაამზე საუბარს და მეორე გადადის სხვა თემაზე სინამდვილეში სხვა თემაზე რო გადადის აბრაამი ჯერ კიდე ცოცხალია მაგრამ სისტემურ თხრობას მიყვება, ანუ აბრაამის შესახებ ამოწულავს თავის თხრობას და მეორე გადადის ხვაზე. ამიტომაც ეს სოდომის მეფეს უახსენებს თითქოს და იმ თხრობის ამ ჟანრობრივი თავისებურებიდან გამომდინარე, თითქოს დაეხმაროს და მოგუთხოს, აი დაასრულოს წმინდა წერილის ავტორმა ამბავი მის შესახებ ამ სოდომელთა მეფესთან შეხვედრა როგორ ხდება და რა პერიპეტიები წარიმართა, მაგრამ ჩაანაცვლებს რაღაცნაირად მეორე მეფით, თითქოს და რაღაცა აი ამ ერთ მთლიან ჟანში რაღაცა პატარა მონაკვეთ ჩასვავს და აი ამ პატარა მონაკვეთის მიღმა სოდომელ მეფესთან ურთიერთობას დატოვებს და შემდგომ ლაპარაკობს ამაზე. ანუ ეს არის მეორე მეფე გახლავთ მეფე სალემისა, მელქისედეკზია საუბარი, რომელიც შეხვდება აბრაამს ღვირითა და პურით. აკურთხებს აბრაამს, კურთხეული იყოს აბრაამი ღვთის სახელით და კურთხეული იყოს ღმერთი აბრაამისა, ანუ აი ამ კურთხევას წარმოთქავს მელქისედეკი აკურთხებს აბრაამს და აბრაამი მას შესწირავს თავისი იმის, რა ქვია, ნადავლის მიათეც. ეს გახლავთ პირველი ხსენება წმინდა წერილში მიათების შენაწილის. ანუ ჩვენ მე არ ვსაუბრობთ ამაზე, მაგრამ უბრალოდ რო გითხრათ, ეს კანონის სახით ჩაწერს მოსე ჯულში. ზოგადად მინდა იცოდეთ, მეგობრებო, რომ მოსე ჯულში ბევრი რამე დაწერა, ისეთი რაც მანამდე ტრადიციაში ისედაც ხონდათ მის თანატომებს. როგორ ჯულმა რა გააკეთა? ამ ტრადიციაში რაც მისაღები იყო, ის დააკანონა და რაც მისაღები არ იყო, ის უკანონოდ გახადა. ჯულმა ეს ტრადიციული რაღაცა წესები კანონის ვალდებულების ქვეშ მოაქცია და რაც მიუღებელი იყო, ის უკანონოდ გამოაცხადა. აი ახლა ჩდება კითხვა. აბრაამი თუ ასეთი გავლენიანია და აბრაამი თუ ასეთი დიდია, აბრაამი თუ ასეთი სახელმოხვეჭილია. აბრაამს არ ხით უნდა მისცემ ძვენი და არა აბრაამ ეკით უნდა მისცემ ძვენი. ოცნას ვინ ზიას, უმცირესი უპირატეს. უპირატესი ამ საჩუქას ამ ძვენს იღებს, ხო? ამიტომ ეს მელქისედეკის პიროვნება ძალიან საინტერესოა. უწლელეს ყოველსა საეკლესიო ეგზეკეტიკაში მელქისედეკს ყურადღება ექცევა როგორც სიმბოლო ჩვენი მაცხოვრისას, როგორც წინა სახე ჩვენი მაცხოვრისას, პავლე მოციქულიდან იწყება ეს უდედო, უმამო, გვარტომო, ხსენიებელი, ანუ გვარტომი უთხრობელი, მისი გამოჩენა არის მოულოდნელი და მისი, ასე ვთქვათ, წასვლაც არის მოულოდნელი, როგორც მაცხოვარი უდედოა ზეციური შობით, უმამოა მიწიერი შობით და ნათქვამი ასევე შეხა გენკულისამდე წელს ამაზე და მელქისედეკის არა არის მელქისედეკის წესი გძლობა. რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ მელქისედეკის წესი გძლობა თავის თავში გულისხმობს რას, რომ მელქისედეკი არის მეფეც და არის მღვდელიც. ხო? ეს რა არის?
ერთ პიროვნებაში მოქცეულია ორივე სახელო, ხო, პოლიტიკურიც და რელიგიურიც. ასევე ჩვენ თავის დროზე ვისაუბრეთ და გამიმეორებთ, რომ წმინდა წერილში რამდენიმე გამონაკლისის გარდა და შეიძლება ისის გამონაკლისად არ ჩავწეროთ, ყველა კურთხევა და ყველა წევლა არის არა კურთხევა და წევლა, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, არამედ არის წინასწარმეტყველება. ანუ ეს კაცი თავის თავში მელქისედეკი წარმოადგენს მთელს მეფეს და წინასწარმეტყველს. აი აქ ხედავთ მაცხოვრის სიმბოლოს, რომ ყოსორეთ, რომელიც არის ბუნებითი მკვდელი, ან ბუნებითი მკვდელთავარი, ბუნებითი მეფე და ბუნებითი წინასწარმეტყველი. სალამის მეფეზია, კი მელქისედეკზეა საუბარი. აი ეს ბუნებითი რას ნიშნავს? რას ნიშნავს მადლისმიერი და რას ნიშნავს ბუნებითი? მადლისმიერი მაგალითად ესაია წინასწარმეტყველი არ დაბადებულა წინასწარმეტყველი. ესაია წინასწარმეტყველს წინასწარმეტყველება თავის თავში არ აქვს. ესაია წინასწარმეტყველს იმ შემთხვევაში, როდესაც ეს წინასწარმეტყველება მიეცემა, ანუ მისი არ არის ეს მიცემულია, რაც მიიღო იმას გაკეთებს. ეს არის მადლისმიერი წინასწარმეტყველი, ხო? ანუ სიტყვაზე ყოველ დაუკვებს ამ დაუკვებს მეფეთ არ დაბადებულა. ის გახდა მეფე, ანუ მეფობა მიეცა. მკვდელთავარი, ხო, მკვდელთავარი, მკვდელთავარი დაიბადება, ხო, მას მიეცემა ეს მკვდელთავობა. ეს არის მადლისმიერი მკვდელთავობა. მადლისმიერი მეფობა, მადლისმიერი წინასწარმეტყველება, მაგრამ ბუნებითი არის, ხო, ბუნებითი რა არის? ოდესაც კი არ მოგეცემა, შენშივე გაქვს მეფობა, შენშივე გაქვს მკვდელთავობა და შენშივე გაქვს წინასწარმეტყველების წყარო. შენ თვითონ ხარ ამის პლობელი. აი ჩვენი მაცხოვარი სწორედ ეს გახდა, ბუნებითი მეფე, ბუნებითი მკვდელთავარი, ბუნებითი წინასწარმეტყველი, არა ის, რომელიც იღებს სხვისგან, არამედ ის, რომელსაც თავის თავში მიაქეს და თვითონ იძლევა ამას. ანუ მელქისედეკი აი პავლემოციკულიდან მოყოლებული, რომ ის უდედოა, უმამოა, გვარტომი მოუხსენიებელია და შესაბამისად აი ამ სახელოებსაც აი მდგომარეობასაც თავის თავში აერთიანებს, ის წინასახე გახდა ჩვენი მაცხოვრისა. ასევე პური დაბრუნდა, ახლა ამაზე საუბარს არ გავაგრძელებ, რამდენად ის არის, რა ქვია, თითქოს ყოველთვის ყველგან სახე სიმბოლოა იმ ზიარებისა, მეუქანისისა, რომელიც დაარსა ღმერთმა საიდუმლოსელებაზე და რომელიც შესახება ჩვენ ცოტა მოგვიანებით გვექნება საუბარი. თუმცა რა თქვენ შეიძლება ნახოთ საეკლესიო ეგზეგეტიკაში აზრი მასთან დაკავშირებით, რომ იმას, რა ქვია, ეს პური დაღვინო იყოს თუმართმოყვარეობის გამოხატულება და მელქისედეკმა აბრაამის ჯარი დააპურა და დაარწმუნა. თუ არის ესეთი აზრიც, მაგრამ ეს ადრეულ მამათა ეგზეგეტიკაში არის ყველგან ზიარების წინასახედ არის პური დაღვინო წარმოდგენილი. ახლა ვინ არის ეს მელქისედეკი? როგორც გითხარით, მელქისედეკის ალეგორიული გააზრება ისეთია, როგორიც არის და რომელიც წარმოგიდგენთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მელქისედეკი ისტორიული პიროვნება არ არის. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მელქისედეკი ეს არის რაღაცა სიმბოლო, რომელიც მოსემ თავის თხობაში ჩასვა. აბსოლუტურად გამორიცხულია. მელქისედეკი არის ისტორიული პიროვნება, ქალაქ სალემის, შემდგომ ქალაქ იერუსალიმის მეფე, ქალაქ იერუსალიმის მეფე, რომელიც, ასე იგი, საკმაოდ დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა, საკმაოდ დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა თვითონ ეს ქალაქის და მისი მეფეც, და სწორედ აი ამ ავტორიტეტის მქონე მეფე ხვდება აბრაამს ბადლიერების ნიშნად, რომ მან მთელი ამ ქალაქის სახელმწიფოების წინ დაადასტუროს აბრაამის განსაკუთრებულობა და აბრაამის დამსახურება იმ პოლიტიკური და იმ სოციალური, რა ქვია, გარემოში, სადაც ეს ქალაქის სახელმწიფოები ვითარდებოდნენ. მეგობრებო, საქმე ის გახლავთ, რომ აი ეფრემასურიც ამბობს უკვე, რომ ეს მელქისედეკი გახლავთ 11 ასნაკლების სები ნოეშვილი, ანუ მამამთავარი, წინაპარი თვითონ მელქიმის, აბრაამისა, და სწორედ ის შეხვდა, სწორედ ის გამოვიდა იმას, რა ქვია, აბრაამთან შესახვედრად. საინტერესო ის გახლავთ, მეგობრებო, რომ როდესაც წმინდა წერილი საუბრობს მელქისედეკზე, საუბრობს მელქისედეკზე, ამბობს, რომ ის იყო მეფე სალემისა და ასევე იყო მღვდელმთისამაღლისა. ეს თქვით, რომ მეფე და მღვდელი, ამაზე ვისაუბრეთ, მაგრამ სხვა რამეს მივაქციოთ ყურადღება. ნახეთ რა არის საინტერესო. მარტო აბრაამი არ ადიდებს ამას. ჭეშმარიტს. მოთმარი ჭეშმარიტს ადიდებს სალემის მეფეც მელქისედეკს. და თუ კი სალემის მეფე მელქისედეკი ადიდებს ამ ჭეშმარიტს, ავტომატურად რას გულისხმობთ, ვინ ადიდებს ამ ჭეშმარიტს? ეს ქალაქი სახელმწიფო, რომლის მეფეც ეს გახდა და რომლის მთავარი კულუმის მთავარი მთავარიც მელქისედეკი გახდა. ანუ აი ამ ოიკუმენაში, რომელ ოიკუმენაშიც მოღვაწეობს აბრაამი, არ არის აბრაამი მათ ჭეშმარიტის მადიდებელი, სხვებიც არიან ხმეს ჭეშმარიტის მადიდებელი, რომელ ხმეც? იმ ხმეს, რომელსაც შეკლად სადამიწა, რომელიც გოდისაც კეფს ვერ გაიკარო. არამც თუ არიან, არამედ მთელი ქალაქი სახელმწიფოც აღმოჩნდა ასეთი. ჩვენ ახლა უნდა ყურადღება მივაქციოთ განსხვავებას, აგანსხვავება მელქისედეკს და მის აღსარებლობას და აბრაამსა და მის აღსარებლობას. ერთი ღმერთის აღსარებლობა, ორივე ერთმანეთს ადგენს. როდესაც მელქისედეკი ახლა აბრაამს აკურთხებს, აკურთხებს იმ ღმერთის სახელით, რომელ ღმერთსაც ხომ წერავს აბრაამი. მაგრამ არის ერთი განსხვავება. ეს
ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება, რატომაც წმინდა წერილი საუბრობს არა მელქისედექზე, არამედ საუბრობს მაინც და მაინც აბრაამზე. რა არის ეს განსხვავება? მეგობრებო, ღმერთი, რომელი ღმერთის შესახებაც საუბრობს მელქისედეკი, ღმერთი, რომელ ღმერთსაც ადიდებს ქალაქ სალემის მოსახლეობა და ეს ღმერთი, რომელი ღმერთიც იდიდება მათ მიერ, რომელი ღმერთია? ეს არის ღმერთი, იგივე ღმერთია, მაგრამ ამ ღმერთს რა გამოცხადებით იცნობენ? ამაც იცნობენ ამ გამოცხადებით. იმრავლეთ, ინაყოფიერეთ აავსეთ ქვეყანა, ან დაერთი რედაქციით ეუფლენით მას, ჭამეთ, ისა ქვია ხორცი, ცხოველის ხორცი, მწვანე ბალახი ვიჭამეთ ის, მოვიკითხავ ადამიანის სისხლს, ისა ქვია ცხოველისაგანაც მოვიკითხავ მას, არ მოვალენ წარღვლა, სანამ იქნება თესვა, ხნა, ზაფხული, ზამთარი, დღე, ღამე, ანუ წაღვლას აღარ გამემეორებ და ისნა დაქცი სათქალ. აი ამ ღმერთს იცნობს, აი ამ ღმერთს ადიდებენ, ამ ღმერთს ადიდებენ ისინი, რა ქვია, ქალაქ სალემის მაცხოვრებლები, ამ ღმერთს ადიდებს მისი მეფე მელქისედეკი. იგივე ღმერთს რა დამატებითი ნიშნით, რა დამატებითი გამოცხადების ნიშნით იცნობს აბრაამი. აბრაამაც იცნობს, ეს არის ღმერთი, რომელიც წაღვლას აღარ მოავლენს, ეს არის ღმერთი, რომელმაც გამრავლება, ნაყოფიერება, ავსება, უთხრაკაცობრიობას, ეს არის ღმერთი, რომელმაც ხორცის ჯამის, უსისხლო ჯამის ისმისა უფლება ადამიანს, ეს არის ღმერთი, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს მოიკითხავს, ეს არის აბრაამიც ამ ღმერთს ამ იმით იცნობს. მაგრამ რა არის ის დამატებითი, რითაც აბრაამი ამ ღმერთს იცნობს? ის რაც მელქისედეკის სახელმწიფოში არავისთვის უთხოვს ღმერთს. იკურთხეოდიან შენდამი ყოველი ტოლი ქვეყანისა. აი ეს ერთი დამატებითი აქვს აბრაამს. მესიანურ კურთხევას ატარებს აბრაამი. აბრაამი, აბრაამის გამოცხადებაში, აბრაამს ღმერთმა გამოცხადებაში უთხრა რაღაცა ერთი ისეთი, რომელიც აი ქალაქ სალემში არავისთვის არის ცნობილი. რა არის ეს? შენგან გამოვა ვიღაცა ისეთი. შენგან მოვა ვიღაცა ისეთი, რომელიც ქვეყნიერების ყველა თომს აკურთხებს. აი ამიტომაც წმინდა წერილი კიდევ ერთხელ გეუბნებით მეგობრებო, ინტერესდება არა მხოლოდ იმით, ვინც ღმერთის მან ჭეშმარიტი მადიდებლობით არ დაკავებული, არამედ იმით, ვინც მესიანური მსახურებით არის დაკავებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ აბრაამი აინტერესებს მას. შემდგომი მეფე კოდომიათეთ შესწირავს მას. ახლა მე საუბარი ხდება მეფე სოდომის მეფეზე, რომლის სახელიც არ ვიცი ჩვენ, ვინ არის, ერთი შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის უფლისული. აი ეს უფლისული, ყოველ შემთხვევაში სოდომის მეფე, იმას საქმე აბრაამს ეუბნება ასეთ რამეს. ქონება დაიტოვე შენ, სიმდიდრე დაიტოვე შენ და ცოცხალი ძალა დამიბრუნე. აი ამას აქცევენ განსაკუთრებულ ყურადღებას. რატო ეუბნება ამას სოდომის მეფე აბრაამს? აი რა უფლება აქვს ეს უფლის? რამე ვალდებულება აიღო აბრაამმა სოდომის მეფის წინაშე? რაი მე პირობა დადო და უნდა შეუსრულოს? რაი მე ვალი ქონდა და უნდა გადაუხადოს? რა არანაირი უფლება მას ამისი არ აქვს. ეს ყველაფერი კუთხის აბრაამის მისი და სოდომის მეფე უნდა არა ის შენი იყოს, ეს შენი იყოს. რატო? რა არის ამისი? რას ეფუძნებოდეს ეს? მეგობრებო, მე რამე თუ წამიკითხავს და მე რამე თუ შემხვედრია, ყველგან მაქვს გამოკითხული ასეთი რამ, ეს არის სოდომული, არასოდომელთა მეფის იმდენად რამდენადაც სოდომელების აზროვნების ფორმის წარმოდგენა. ხას უსვამენ რას? ძირითადად ხას უსვამენ ეს თავხედობას. ახასიათებდათ მას, აი თავხედული და უზრდებული საქციელი, აი ასეთი აზროვნება ახასიათებდათ. ჩვენ მერე შევეხებით ამას და ვიტყვით, როდესაც ეზეკიელ წინა სამეთყველის სოდომურ ცოდვაში, სოდომელთა უარეს ცოდვაში ამ ხალხს თავის თანამემამულეებს, არსად არ ჩამოთვლის მეგობრებო იმას, რასაც ჩვენ დღეს სოდომურ ცოდვაში გულისხმობთ. რატო? რომ ჩვენ მერე ვიტყვით, სოდომური ცოდვა, სოდომური სიბილწე გულისხმობს არა იმას, რომ ვიღაცა ტიპი სამშაბათს დაწვა და ოთხშაბათს გაიგვიძა და მოდი ახლა სოდომურ ცოდვაში ჩავიფლები, ასე არ არის. მას წინდა წლების განმავლობაში აქ აზროვნების რაღაცა ფორმა, აზროვნების რაღაცანაირი აზროვნება, ისეთი აზროვნება, რომელიც ბოლოს მას დასაშვებად გაუხდის, მერე რა მოხდა? ეს სიბილწეც მისაღებია და ეს სიბილწეც დასაშვებია. ანუ სოდომური ცოდვა, ეს არის რეზიუმირება რაღაცა ბევრი მსგავსოებისა, რომელიც მას წინ უძღვის, და ეს ერთ-ერთი მომენტი, მეგობრებო, ერთ-ერთი მომენტი, მე ამას კიდე შევეხებით ჩვენ სოდომის დაქცევაზე, როცა ვისაუბრებთ, ერთ-ერთი მომენტი გახლავთ თავხედობა, უზრდელობა და თავხედობა. ეს ძალიან ნიშანდობლივია. ხლაკ არ მინდა ასე მისაკვე გაგრძელება, ამ სიტყვის გაგრძელება, მაგრამ მე ხშირად ვეუბნები ხოლმე ჩემ სტუდენტებს, როდესაც შევდივარ პირველად აუდიტორიაში, ორ რამეს ვერ მივიღებ მეთქი სტუდენტისგან. ეს არის ზარმაცობა და ეს არის უზრდელობა. რადგან ზარმაცი და უზრდელი ქრისტიანი არ არსებობს. შეიძლება დაცემული ქრისტიანი არსებობს.
შეიძლება შეიძლება სუსტი რაღაცა აზრით სუსტი ქრისტიანი არსებობს. ბევრი რამე ქრისტიანი ბევრი სახით შეიძლება გამინახო, მაგრამ უზრდელი და სამაცი ქრისტიანი ასეთი რაღაც აბსოლუტურად გამორიცხულია. რატომ ამბობ ამას? აი ეს თავხედობა, აი სხვათა შორის, მოდი ეს რაღაც თქვა და გადავიდეთ თხრობაზე. რაღაც აზრით მაცხოვრება რითი მიუთითა მოციქულებს საიდუმლოსერობაზე, ვინ გასცემდა მას? ერთ-ერთი ნიშანი რა გითხრა? თავხედობა, უზრდელობა, ჯერ უფროსმა უნდა გადაიყოს, შენ უნდა გადაიყო აქედან. ვინ შენთან ერთად ხელშეყოს ოპინაქშიო, ხო? ანუ ის ასე უზრდელს დითავხედებს, ხო? იმას მიაქციეთ უყურადღება. ან მაშინ კაკაცა თავი ანუ სხვა მოგემანდეს ისოდე. რა მინდა გითხრის ჩვენ ამ ადგილას მივალთ მე და ვისაუბრებ, მაგრამ რა მინდა გითხრის, რომ აი თელი ეგზეგეტიკა საუბრობს ამასთან დაკავშირებით, რომ იმდენად გახსოვსას კითხულობენ, მაგრამ დროს მეხოვარ, მეხოვარ, სულამით არის იმდენად არიან დამძიმებულები და ყველაფერს ერთმანეთს უყურებენ, ხოლო აი იუდას ეს თავხედობა ვერ შენიშნესო. გესმის ამ მაცხოვარი აი ამ ადგილას პინაში ხელი ჩამო და ამას გულისხმობ, თქვენ შორის თავხედი და უზრდელი ვინც არის იმას მიაქციეთ ყურადღება. აქიდან არის ახალ გასიტყვა, თქვენ უკვე გავაგრძელებ, აქიდან არის ამაზე დამოკიდებულებით არის სხვათა შორის, ეს წმინდა წერილში არ ჩანს, მაგრამ თუ ავსთები ოქროპირი ამბობს ან და რომელი მამა ამბობს ახლა კონკრეტულად ამასა, ერთი მამა ნამდვილად ამბობს, როდესაც ფეხბავა მიდის და პეტრე იტყვის, რომ შოსა დაგაბანინებო, ეს მამა ამბობს, რომ გაუცებული დარჩაო იუდას თავხედობით, რომ იმას პირდაპირ ფეხი გაუწოდაო იმას, აკვია მაცხოვარს და ყოველგვარი იმის განიშე დააპანინაო და აქისგან გაუცებმა მე ჩემ ფეხს არ დაგაბანინებ პეტრე უბრალო. იუდას თავხედობა რაღაცა იუდას უზრდელობა, ხო? და რატო ამბობ ამას, იცი? ოდესაც აი აზროვნებაში ეს თავხედული და უზრდელური დეტალები გაქვს წარმოდგენილი, ხო? აი როგორ არის, იცი? გარს გიკეთებს ასე, რომ ქრისტეს არ გაეკარო. ხო, აი ძალიან უცხო იყო შენთვის ქრისტე. არა რაციონალურად, არა ინფორმაციულად, არამედ მასთან ურთიერთობას გიუცხოვებს ბოლომდე. ბოლომდე გიუცხოვებს მასთან ურთიერთობას. აი მე კიდე შევეხებით შეიძლება ჩვენ ასე დეტალებს, მაგრამ ეს ხოთა შორის ერთხელ ამ ლექციებზე კითხვა დამისვეს, რომ რამდენად ხოთა შორის ძალიან ეს კაი მოაზრონი ადამიანია, ძალიან კარგი ადამიანია, დამისვა კითხვა, რომ აი რამდენად უხეშია, რამდენად სიტყვაზეგელი არ უხმარია, მაგრამ ეს იგულისხმა ქრისტე როდესაც სხვა რაღაც მომენტები მოიყვანა, თქო, შენი საქმე არ არის დედაკაცო უნება ღვთისმშობელს კალიეს კანაში ხოცოსე ეს და აი ეს რაღაცა დეტალები მოიტანა და ეს ყველაფერი ამას ხო აგულისხმოს, რომ რაღაცა თუ გინდა ხარება არ გაიგო, თუ გინდა სახარ ქრისტეს გაუცხოვდე, აი ეს თავხედობის ელემენტი ძალიან უნდა ჩაიშვა შენში და ეს ყველაფერი ამას და რაღაცა აზრით რაღაც ასეთქა ძალიან გამიგზელდა სიტყვა. თუკი ასკეტურ ლიტერატურაში ჩვენ წავიკითხავთ, აი ცოდვათა დედასასაც უწოდებენ, ხო, ყველა ცოდვის შობელსაც უწოდებენ ამ პარტავნების შესახებ, ხო? თუ და ამ პარტავნება დგას ამ თავხედობაზე. აი თავხედობა ეს უზრდელობა, რითაც ამ პარტავნება იყובება ღვთის წინაშე. და ეს ძალიან საინტერესო ასაა. აი მოკლედ ეს სოდომელთა მეფე ხასიათდება ამით სწორედ, და აბრაამს ეუბნება, რომ ცოცხალ ანუ სოდომელები, ანუ მისი მოქალაქეები დააბრუნოს, ხოლო ცოცხალ. აღა აბრაამს აი თელი ეს ისტორია მეგობრებო, რატომ მოიყოლა, აი რეზუმირებას ახლა ვაკეთებ. ძალიან, იმიტომ არა რომ აბრაამს გული შეტყოდა ლოცზე და წავიდა. ეს ერთი დეტალია და საინტერესოა, კი ბატონო. იმიტომ არა რომ მელქისედეკი უნდა გამორჩენილიყო. ესეც ერთი დეტალია და საინტერესოა. იმიტომ არა რომ აბრაამი მარტო 318 ცენდო და აბრაამი ენდობა იმას, ვისაც ღმერთი გულში ყავს და რა იმას, ვინც გარეგნულად აღასრულებს. ესეც საინტერესო იყო, მაგრამ ყველაზე მთავარი ახლა იწება. აი ამ ყველაფრის თხრობა, რაც მინდა მამები გეუბნებია, რომ აბრაამის შინაგანი სიმძლე უნდა წარმოედგინა მოსე წინასწარმეტყველს და ამიტომ მოგვითხრა ეს ამბავიო, აი ეს იწება სწორედ ახლა. როდესაც სოდომის მეფე აბრაამს ეუბნება, რომ ცოცხალი ძალა, მე დამიბრუნე, ანუ მოქალაქეები დამიბრუნე და ეს ის არ ქონება შენ დაიტოვე. აბრაამს აბრაამისგან ახლა ასეთი პასუხი აღმოსავლებია. როგორი პასუხია ეს? ეს ყველაფერი ჩემი. ახლა სოდომის მეფე რას უსაუბრა? ოთხი მეფე ყავს დამარცხებული. აბრაამს ელემენტალურად შეუძლია დაილაშოს ეს სოდომი, სადაც გადარეცხოს ამ ღმერთი ცეცხლს რა ამოწყობს იმას. საერთოდ თავისუფლობაში მოაქციოს. სულ თავისუფლად შეუძლია ეს. ამიტომ ლოგიკურად ამ პასუხს ველოდებით. ნახეთ აბრაამის პასუხი რა არის? ერთ-ერთი რედაქციით აბრაამ ხელი განიპყრა, აი ესე დაფიცება მოდის აქიდან. ასე დაფიცება მოდის აქიდან, ეს რა არის? ზეცისაკენ ხელის გაპყრობა რა არის? რომ სუბთაკული, ანუ როგორც ამ ხელსა და ზეცას შორის არაფერია, ხო, ასევე თუ არ წამდგარი ხელი განიყვა და დაიფისა. ცოცხალი ძალა მოქცე და სიმდიდრე დამიტოვო კი არა. ფეხსამოსის თასმასაც კი არ წავიღებ შენგან. ამ ეს მოქცე და დამიტოვო.
ყველაფერს გიბრუნებოკა, აი ყველაფერს გიბრუნებოკა. ძალიან საინტერესოა მიზეზი. შესაძლებელია მიზეზი ვიღაცა მიფიქროს, ვიღაცისთვის იყოს ეს ამდენად გააზრებული, რომ რაში ჭირდებოდა აბრაამს უფრო მეტი სიმდიდრე, ძალიან მდიდარი იყო. სოკადაც ძალიან მდიდარზე ვერაზოს ვერ ვიყვით ხოლმე უფრო მეტი რაში ჭირდება. არ არის ხოლმე ეს ისა სიმდიდრე, ამით არიზობება. მაგრამ თავი დავანებოთ ამას, რომ აბრაამი თვითონ განმარტავს ფეხსამოსის თასმასაც, რატომ არ წაიღებს სოდომელთა მეფისაგან. რადგან არავინ არ თქვას სოდომელთა მეფეს წილი უდებსო აბრაამის სიმდიდრეში. აი ეს ფილოსოფია ყურად. ეს ძალიან საინტერესო ადგილია. და თქვან მე რა მოხდა? მოიპარა, იქურდა, მიითვისა, უკანონო დააქტურა, ეკუთნის მას. აქ ჩვენ საუკუნეების მიღმა თუ გვაქვს ამბავი იმის შესახებ, რომ აბრაამა ომით, ბრძოლით და კანონით მოიპოვა ეს ყველაფერი. იქვე 20, 30, 50 წლის მერე ეს დოკუმენტალურად იქნებოდა დადასტურებული. თქვან მე რა პრობლემა? აბრაამ რო თავის მოკავშირეებს მისა წილი განა იქ სოდომელთა მეფის იმ სიმდიდრეში სოდომელთა მეფის წილი არისო? მაგრამ ისინი ამაზე არ დარდობენ. აბრაამი ამაზე დარდობს. აბრაამი დარდობს იმაზე, რომ არ შეიძლება ვინმე თქვას, რომ აბრაამის სიმდიდრეში სოდომელთა მეფის წილი დევს. რატო? მეგობრებო, აბრაამა ძალიან კარგად იცის ის გამრავდება და მისი მოთხმა მიწაზე დამკვიდრდება. აბრაამა იცის ახლა ამ მიწაზე მკვიდრობა და ამ მიწის ფლობა იმ კოორდინატებით, ა კოორდინატებითაც ღმერთმა ის შემოუწერა, რომ ლოტი მას გაცილდა ჩრდილოეთით, სამხრეთით, აღმოსავლეთით და დასავლეთით. ეს აბრაამის ჯეკილებს შვილის არ აქვს. შემდგომ გენერაციაში ვერანაირად მოხდება. აქ საუბარია რაღაცა შორს მიმავალ რაღაცა გეგმაზე, რაღაცა მერე უნდა მოხდეს, აზაზოსა ძლიერ გამრავლდება აბრაამის მოთხმა. და აბრაამი თავს გრძნობს აქ საკუთარ მიდგომას, რომელიც ღმერთმა უნდა ღმერთმა მისცა ის. ამიტომაც აბრაამის მოდგმა, რომელიც დამკვიდრდება ამ მიწაზე, არ უნდა კონდეს მას თან სათქმელი არავის, რომ არა ჩემი წინაპარი, შენი წინაპარი ამ მიწაზე ვერ დამკვიდრდებოდა. ჩემი წინაპრის სიმდიდრე, ჩემი წინაპრის იმაზე დგეხარ, რა ქვია, წყალობაზე, ჩემი წინაპრის თანამშრომლობაზე დგეხარ და ამითა რომ ამ მიწაზე არსებობა შეინარჩუნა შენმა წინაპარმა. სხვაგვარად რო თქვა მეგობრებო, აბრაამი ზრუნვას იწყებს იმ მოთხმაზე, რომელი მოთხმის დასახიც არა ჩარჯერ. აბრაამი ზრუნვას იწყებს იმ შთამომავლობაზე, რომელმა შთამომავლობაზეც ეს მიწა უნდა დაიმკვიდროს. რას ნიშნავს ეს მიწა უნდა დაიმკვიდროს? აბრაამა ზუსტად იცის რასაც ნიშნავს. აბრაამის მოთხმა ამ მიწაზე დაკუთდება ერთადერთ შემთხვევაში, თუ კი ამ მოთხმას ეკრება კავშირებისთან. არა იმ ზრუნველობასთან, რომელიც შეიძლება სოდომელთან მეფის სიმდიდრესგან მოდიოდეს, არამედ იმ ღმერთთან, რომელიც ღმერთის გამრავლებს და დაამკვიდრებს ამ მიწაზე. ამიტომ აბრაამი ჯერ კიდევ მაშინ რო არაყავს მოთხმა, ჯერ კიდევ მაშინ ჩანასახიც კი რო არ არსებობს ამ მოთხმისა, ზრუნვას იწყებს ამ მოთხმაზე ამ ნიშნით. მისი მოთხმა არავის წინაშე არ უნდა იყოს ვალდებული. მისი მოთხმის მის მოთხოვაში ერთადერთი ვალდებულება უნდა იყოს გაცხადებული დინამიკის ერთადერთი. მხოლოდ ღმერთის წინაშე ვალდებულება უნდა ქონდეს, მიწიერთა წინაშე ვალდებულება უნდა ქონდეს, არავის წინაშე უნდა ქონდეთ რაღაცა ვალი, რომლის გადახდაც მათ აზროვნებაში რაღაცა კვალს დატოვებს. ამიტომაც აბრაამის სოდომელთა მეფეზე უნდა შენი სიმდიდრიდან არაფერი არ მიდა, შენი მოთხმიდან, მოთხმასთან არანაირი კავშირი არ მიდა, შენმა მოთხმამ, ჩემ მოთხმას არანაირი არაფერზე არ უნდა მიუთითოს, რომ რაღაცა აი ამ წყალობაზე და ამ კუთვნილებაზე ვგავარ. ერთადერთი რაზეც უნდა იდგეს ის მოთხმა, რომელიც აბრაამისგან წამოვა, ეს არის საფრთხო ვალდებულების წინაშე თქმა. ჩვენ ცოტა მოგვიანებით ნახავთ, ისრაელის ისტორია არის მეტი, არც მეტი ასაკლები ის რაც გითხარით. როგორც კი აბრაამისგან წამოსული მოთხმა, რომელიც ამ მიწაზე დასახლდება და ამ მიწაზე სახელმწიფო შექმნის, თავისი არსებობის, ამ მიწაზე თავისი არსებობის შენარჩუნების პრინციპად აიღებს პრინციპს, ვინ დაეხმარება მას, აიღებს პრინციპს, ვისთან უფრო კარგი ისექნება, რა ქვია, დახმარების იმედი ექნება, როგორც წესი ეს დახმარება მოდის, ლოკალურ პრობლემას აგვარებს, გლობალურ პრობლემას ქნის და ისრაელი კიდევ უკან უფრო უკან მიდის. მაგრამ როგორც კი ისრაელი გადაწყვეტს, რომ ვინ დაეხმარება მას კი არა, რა არის ის ურთიერთობა, რა ურთიერთობა მათ შეიძლება ეს ხალხი ამ მიწაზე დატოვოს და ღმერთი ამ მიწაზე ამყოფოს, ლოკალური პრობლემა ძლიერდება, მაგრამ გლობალური პრობლემა აღარ რჩება და ისრაელი გაძლიერების გზაზე დგება. ეს არის აბრაამის რწმენა, მეგობრებო, რწმენა, რომლის მემკვიდრეც უნდა გახდეს ის მოთხმა.
ამრწმენის მემკვიდრეა აბრაამის შთამომავალი და არა აბრაამის ხორციელი შთამომავალი აბრაამის შთამომავალი. მის მენტალურ მემკვიდრეებზე გააკეთეს მინდაწერილი აქცენტს და არა მის ხორციელ მემკვიდრეებზე გააკეთეს მინდაწერილი აქცენტს, როგორც ამას ახარება შეუბრება ნათესემელი მასთან მომავალთ, ნუ იქადით იმით, რომ ძენი ხართ აბრაამისანი, რამეთუ ძალუც ღმერთსა ქვათაგან ამადგან არდინება ძეთა აბრაამისათა. აი ეს მთელი ამბავი, ოთისტყობის ამბავი წარმოდგენილი იყო სწორედ ამიტომ, მეგობრებო, რომ აბრაამი რჩება იმ გზაზე, იმ ერთგულების გზაზე, რაც ღმერთთან ჰქონდა და წმინდაწერილი გამოკვეთს რა არის ეს ერთგულება. მინდობა მხოლოდ ღმერთზე, ერთობაზე და იმაზრონებაზე, რომელსაც გთავაზობს ღმერთი და თვალის არ გაქცევა იმ მიმართულებით, და მიმართულებითაც თვალი გაიქცა ლოც და ის გამოც ის დაეკარგა იმ გზას, რა გზაზეც დადიოდა აბრაამი. ნუ ამით იმას აქვს დღეს ეს ნაწილი დავასრულდით, რომ შემდეგ შეხვედრაზე ჩვენ დავიწყებ ძალიან საინტერესო თემაზე გადავალთ, ისევ აბრაამსთან აბრაამის გარშემოთრიალებ ძალიან საინტერესო თემაზე გადავალთ, ვისაუბრებ წმინდა წერილში ყველაზე დიდ გამოცხადებაზე, რომელიც აბრაამს ეკრება მიცემული, და ვისაუბრებთ ისმაელის შობაზე და რამდენადაც მოგვიხერხდება შეიძლება სოდომ გომორის დაქცევაზე. შეიძლება, შეიძლება ვისაუბროთ ამაზე. ყოველ შემთხვევაში, აი აბრაამის ცხოვრებაში არის ახალი ეტაპი იწყება და იმ ახალ ეტაპზე დავიწყებ საუბარს. კი. ეს გასება გასაგებია აბრაამის თოსა და სარაევის თავშორის ორივე ტონის ყოველთი ღმერთი. კი. და ის რაც ის გასაგებია, რომ დაავრიცებული განსხვავება იყო მათ შორის და ანუ თვითონ მდებარეობს შემდეგში. შეიძლება თუ არა გავარქვათ პრობლემა იმას, რომ ეს სალემი, ანუ სალემის ეს მოსახლეობა არ იყო გამორჩეული ღვთისგან. ანუ რატო იყო მაგალითად ეს გამორჩეული და რატო არ იყო სალემის მოსახლეობა? ეს პასუხო მაგაზე ვერ გიპასუხო, ერთადერთი რაც შემიძლია გიპასუხო არის ის, რომ სად რაღაც ტიპაშია, თქვა, რატო გააკეთა, სატო არ გააკეთა. შედეგების მიხედვით შეიძლება ანალიზი გააკეთოს, მაგრამ რატომ გადაწყვიტა, ხო, ამ განაცხადებას შემერავირა ვერაზოს ორ ტიპაშიაც, საფთო ყოველ ზენიუსის გონიერების წიაღში ეს საიდუმლო დაფარული. აქ უბრალოდ ამ მომენტთან დაკავშირებით შეგვიძლია ის ვთქვათ, რომ ღმერთ წინდაწი ხედავს, რომ სალემში არავინ არ არის ისეთ როგორც აბრაამი ცხოვრობს, ალბათ. ალბათ. აქედან გამომდინარე შემიძლია მე რადგან ვიცი აბრაამის ცხოვრება და რადგან ვიცი შედეგი და მისგან მოვიდა მესია და მოგვესახსნა, აქედან გამომდინარე პასუხობ, თორე თავიდან ყოველთვის თავის ყოველთვის ცოდნობით აკეთებს მეთიანს. ბიაბაზე ვერ გიპასუხებდა ნაიბად. თან ახლა თან ყურადღება მიაქციე, ესენი ადგილობრივი მოსახლეობა აქ ცხოვრობენ, აბრაამი მოდის საიდანღაც ახოს გამოყვანა. ერთი საინტერესო კი არის, იცი? საინტერესო რა არის, იცი? ჩვენ მე მივაქცევთ ამას ყურადღებას, რომ აი მაგალითად გველს, რომელიც ეროდება თავის გამჭჭავს მომივიც თქო, რომ მესიას ეროდება არამარტო ადამიანი, გველიც ხო? აი გველი ჩასაფრებულია მელქისედეკსა და მელქისედეკის დაირებზე. ეს ისა აბრა უცხო ღმერთი მონახავს ვიღაცა სხვას. სრულიად მოულოდნელს. და ეს გველი ახლა ყურადღებას გადაიტანს იქით. ხო აბრაამი აინტერესებს, ხო? ჩვენ მე ვნახავთ აი მამამთავრების ისტორია რაღაცაზე და არა მარტო მამამთავრების, მაგრამ განსაკუთრებით იგრძნობა ეს მამამთავრებში. მამამთავრების ისტორია რა არის, იცი? სულ ჩვენ ამას აღვნიშნავთ. გველს ერთი გონია და სიმბოლოში მეორე ხდება. ერთი გონია და მეორე ხდება. აი სულ ხდება ამ არჩევანში, გესმის და საბოლოოდ რაღაცა გენერალური შებრძოლება, რაღაცა გენერალური მომზაკვარება ამ საკვრისა. ვასილი დიდი ამაზე მიუთითებს, მოხდება გეცემანის ბაღში დაიწყება და დაიწყება რაღაც აზის ბეთლემში და მოსავალიდან ამის გამოხატულება გეცემანის ბაღში დაიწყება და გოლგოთაზე რეალიზდება. ანუ აი რაღაცაზე თუ წაიკითხო მათემახარებელში ჩამოთვლილი ეს გენეალოგია, მარცხოვრის გენეალოგიური ნუსხა, ხო, ეს არის ის ლაბირინთი ლაბირინთად საფრთხო განგებულება მიარა. ჩუმად აი მათი ბიოგრაფიები რო წავიკითხოთ, ხო, რაღაცნაირად. აი ნახავთ რომ თქვათ აი ეს მესიამ თავის წინაპრად როგორ შეიძლებოდა ეს მიიღო, ხო, როგორ შეიძლებოდა ასეთი ეს მიიღო? ყველაფერი თითქოს აი თავის მოძღვაში ციტვირთა, ყველაფერი ხორციელ წინაპრებში ციტვირთა. აი ამიტომ ამ კუთხით თუ შეხედავთ, თორე წინდა წინა მისი ქონდა, ხო, ამას ვერავერ გიპასუხებთ ამ ის. დიახ. ანუ მე თემას დაუბრუნდები წინა ლექციაზეც კი ცოტა გაგრჩევე, მაგრამ თუ ამ კუთხით შეხედავთ, რომ პირველი ასე თქვა ისტორიული პიროვნება
ისტორიული რადაგები, თუ აი კონკრეტულ ლოკაციებთან, კონკრეტულ უკვე მოვლენებთან არის დიდმული, ეს არის მამამთავარი აბრაამ. თქო, მაგრამდე უფრო მითში უფრო არის დაუშვათ ისტორიები, რა თქმა უნდა, ის რაღაც ლოკაციებზე არის მიმული, მაგრამ აი უკვე დაუშვათ კონკრეტული ქალაქი, რომელიც შეგვიძლია ხა რო არქეოლოგიურად ამოვთხაროთ და ნახოთ, რა აი დაუშვათ სოდომი არსებობდა, ხო, ანუ ტიპო ეს და ასე შემდეგ და ასე. ნუ არსებობდა, ხარანი არსებობდა. ანუ ეს კონკრეტული პიროვნება ჩვენ წინაზე ვთქვით, რომ მამამისი არისო დაუშვათ ამ ღმერთის გაყვანისმელი, ანუ მან ეს საკუთარი წმენა ანუ გამოცხადებით მიიღო. ეხა ჩვენ შეგვხვდა რომ თურმე იქ ცხოვრობს ხალხი, რომელიც იმ ღმერთს ადიდებს და მე იმასთან მიდა დაბრუნება, რომ ამ ადამიანმა ეს ცოდნა ღმერთზე, ცოდნა დაუშვათ, ის საინტერესო არის, შეიძლება ცოტა უცნაურ კითხვებს, მაგრამ დაუშვათ ამ მამამთავარმა ადამის შესახებ იცოდა ის ისტორია, აბრაამა კითხავს და უცოდია. აი ეს გადმოცემა რაც ჩვენ მანამდე ვიცით ბაბილონის გოდოზე, ამ სახით იცოდა თუ დაუშვათ ეს სხვაგან შეინახა. ანუ ის ცოდნა ღმერთის შესახებ, მოკლედ აი ბევრი რო არ გავამივიდეთ, თქვა აბრაამის წარმოდგენები ღმერთზე ეს მისი პირადი ძიების შედეგია, თუ ისეთმა ხალხმა როგორც არის დაუშვათ ეს შეხვდა მელქისედეკი ამ ხალხისგან ისწავლა, ანუ ეს არის ტრადიციის გადაცემის შედეგი, თუ ეს არის მისი პირადი ძიების? ორი ორი ვერიკუთა ცალსახად ერთს ვერ ვიტყვით, მაგრამ დომინანტურია და ყურადღება მისაქცევია ის, რომ აი ეს რაც მიიღო ამ მიმღებლობაში აბრაამმა ძიება დაიწყო და აი მაძიებლობა შეეხვიანა უფალესობით. ანუ ახლა ახლა მოკაცებულა, რისი თქმა მინდა მეცით, რისი თქმა მინდა მეცით, აი იმ დროს ქონდა საუბარი, ცოტა არის ესეთი პოლემიკური საუბარი, რომ აი სასაული აჩერცხა რა წმენას. აი შეიძლება ჩვენ ნახოთ რაღაცა მომენტები, სადაც სასაული წმენას აჩერცხა, წმენას აჩერცხა, გაჩენილი წმენას აპოვებს. ეს სასაული რომელიც ასეთი სასაული წმენა, რომელიც სასაულზე ორიენტირებული წმენა ვერასდროს ვერ იქნება. წმენა რაღაც უფრო მეტი ინტერესს ასაული. ეს მეც ისე თქმა. ნუ რისი და რასო შეიძლება ხედავდე მე ვიღაცა წარმა, შეიძლება ხედავდე სავლის და სავლეში იმალებოდეს პავლე. ღმერთი ამ პავლეს ხედავს, მაგრამ მე პავლეს ვერ ხედავ, მე სავლეს ხედავ. აი როდესაც დავით ფეფის გამორჩევა იქნება ღმერთის სამოლს ეთქვის, ნუ უყურებ კაცს კარეგნულად. მაგრამ კაცი კაცს ხედავს, ხოლო ღმერთი ხედავს რას? კაცის გულს ხედავს. ამ გულით საფსმოს გამოგირჩევენ. დავითი დავითს არადაირი პარამეტრებს არ ახასიათებს, რომ ის მეფე გახდეს. მაგრამ მას აქვს რაღაცა ისეთი, რომელსაც ხედავს ღმერთი, რატომაც დავითი მეფე უნდა გახდეს. სავლე მინიყო, სავლე იყო უდიდესი, აი ბოლომდიანთებული ღმერთისათვის. მაგრამ არაფერი საერთო მას არ ჰქონდა ქრისტესთან, ხო, არაფერი საერთო არ ჰქონდა იმ გამოხსნელობასთან და გამოხსნელობითაც მოციქულები გადაგებდნენ. და ეშინოდათ კიდევაც ეს ის არ არის უკაცო შიშის ზასცენდა სავლე. მაგრამ სავლეში პავლეს ვერ ხედავდა ვერავი. ერთადერთის გარდა მინიყო ერთადერთი. საულ საულად ვდებდი მე. სუსტად ისე შეეხმიან, ანუ რაღაც არის ადამიანის შიგნით ისეთ, რომელსაც შეიძლება ჩვენ ვერ ვხედავთ, მაგრამ ღმერთი ხედავს და მას მისცემს, მას აახეტიალებს, მას დაავალებს. შეიძლება გარეგნულად ჩვენ ეს გვიკურთეს. გარეგნულად ამ ეს როგორ შეიძლება, ეს როგორ შეიძლება ქრისტიანი იყოს, ამ როგორ შეიძლება საფთოგზაზე რაღაც ამატებას მიაღწიოს. და ღმერთი ხედავს იმის შიგნით და რაღაც არ უაღშიგნით ისეთი, რასაც მე ვხედავ, სწორედ იმიტომ შეიძლება ეს გააკეთოს. ესმით, ანუ აბრაამთან დაკავშირებით, ხო, იმას რაზეც ჩვენ საუბრობთ, ხო, ეს ყველაფერი დამახინჯებული სახით, ზოგჯერ შეცვლილი ნარატივის სახით, ზოგჯერ ძიმედ დამახინჯებული სახით, ხალხებში არის თავისთავადსადია წასული, მათ შორის იმ მოთხმაში, რომელ მოთხმასაც აბრაამი ეკუთვნოდა. ამ მოთხმაშიც, რომელ მოთხმასაც თქვა მელქისედეკი ეკუთვნის, და რომელ მოთხმა რომელი ქალაქის მეფეც მელქისედეკია, ხო, თავისთავადსადია არის ერთი ჭეშმარიტი ღმერთის მადიდებლობა. მაგრამ ვერან ვერ მოინახა ისეთი სავარაუდო და გიომრაც მითხა, ხო, რომელსაც ღმერთი ეტყვის, მოკიდე ხელი შენ შვილს და შემომწირე მე და ამას გააკეთე. აბრაამმა ეს და ანუ ღმერთი ამას აბრაამში ხედავს, მანამ სანამ აბრაამი გააკეთე. ანუ შეგვიძლია ვთქვა, რომ მონოთეიზმი არ არის აბრაამის ნოუ-ჰაუ, ეს თქვა. ვერ იქნება ეს ერთი ღმერთის თაყვანისმა მელქისედეკის იმასაც აქვს, მაგრამ მონოთეიზმს ვსაუბრობ, მათ კიდე დეტალი გვაქვს სათქმელი. მონოთეიზმი ერთი ღმერთის მადიდებლობა, როგორც ასეთი, მეზამეც ამაზე ნუ დავეკავთ. ვინაიდან მონოთეისტთან უნდა ვისაუბროთ ასევე არამატო ერთ ღმერთზე, არამედ უნდა ვისაუბროთ, როგორ გითხრა, ღვთაებრივ ტრადიციებზე.
რომ შეიძლება რაღაცა აზრით, რაღაცა ასეთ, ხო? თავარი ხვდება ვნახოთ ნებისმიერ წარმართულ პანთოლში. ანუ რაღაცა ასე, აი მაგალითად, იმას აქვია ეგვიპტეში რელიგიური რეფორმა ჩატარდა, სადაც ზე გამოცხადდა, ხო? ხმერთად და მონოთეისტური ელემენტები შეიძლება მარაში თეი სამყაროში იმენი არა. არა, არის, მაგრამ ასე ვთქვათ, ამ ხმერთების იერარქიაზე, ხო? ზევსი დგას იქ იუპიტერი დგას, მაგრამ ის სამყაროს ნაწილია, დაწილია თავისთავად, ამიტომ გითხარით, ახ ხთანები ანუ ამ მონოთეისტურ ტრადიციას შესაძგულისხმობ, მონოთეიზმი ამითაც უნდა განიმარტოს, მეთქი, რომ რაღაცა აზრით, ხო? ერთ განსაკუთრებული ხმერთის იდეას ყველა წარმართულ რელიგიაში ვნახავ. როცა კი, ის დაწილია, ჩართულია, ხანდახან აჭავრებენ კიდევაც იმას და თელი ის მახინაციები ჭირდება, რომ ამ პატარა ხმერთებს მიხედოს. თავისთავად ცხადია, მაგრამ თქვათ, აი ის არ არის ყოვლის შეფასება. არა. თუმცა დაუშვათ ათეისტები ჩვენ მხარეს აკრიტიკებენ ისინი ხო ასეთ არგუმენტსაც შეიძლება რომ ეხა თქვენ რომ შეხედოთ ქრისტიანული იერარქიას, ოიქ ეხა დაუშვათ აგელოზები არიან, წმინდანები არიან და ეხა ნებისმიერ სხვა დაუშვათ ბერძენს კერფაღალებს რომ კითხო ეხა იმისთვისაც ესენი აი ეს ქვედა დონის მერთებად იქნება რა დაფრინავს ცეცხლოვანი მახვილი აქვს, რაღაც სასწაულებს აკეთებს, თქვენ ეგიტყო და დაუშვათ, რომ კი ეგ უმაღლესი ღვთაება დაუშვათ არის დამაღმერთი და ეს ქვედები ისეთივე ღვთაებები არიან, როგორც მე მყავს დაუშვათ ქერესი, ხო? ეს ისეთი უმაღლესი ის ანუ სკოლის შეძლო რა უნდა. ანუ სუფთა აზრობრივი დიფერენციაცია როგორ შეიძლება? ეს გაგრძელება იმისა, რაღაცა აზრით, ხო, წმინდა გიორგი ღვთაება, ხო? მინდა ბარბარა ღმერთი როგორი ღმერთია? მადლისმიერი ღმერთია. ანუ ძენი ღვთისა, მაგრამ გახთობილია, ხო? ეს არის დამახინჯებული ხედვა იმისა, რაც ადამიანს ხონდა სამოთხეში. ანგელოზებისა, შემდგომ ამაზე გაღმერთება მოხდა. ეგვიპტურ რელიგიაში, ხო, ღმერთები, ეგვიპტელი ღმერთების სახელები რო წავიკითხოთ, ხო? აი ორიენტოლოგების ძალიან დიდი ნაწილი არ მოსფიქროს, რომ ყველა ღმერთს ბიბლიური მომთავრის სახელი აქვს მიკუთვნებული და ის არის შემდგომ ფეტიშირებული, ის არის შემდგომ გაღმერთებული და იმის შესახებ წარმოდგენები არის საზოგადოებრივად მისტიფიცირებული. თორე სულ ეს დამახინჯებული აზროვნება, დამახინჯებული მახსოვრობით იყובება წარმართული საქმე, წარმართული რელიგია. ანუ ასთან დაკავშირებით საუბრობთ, რომ ოდესაც წარმართა პატარა ღმერთს და შევხოთ ანგელოსს და იმას საქმეა, იმას წმინდანზე ვსაუბრობ, ხო? რაღაცა აზრით, ამიტომაც რაღაცა აზრით, ეს წარმოდგენა ქონდა ადამიანსაც სამოთხეში, ოღონდ არა დამახინჯებული, არამედ სწორი წარმოდგენა, იმიტომ რომ მადლისმიერი ღმერთებისგან მიდიოდა ესეც, ხო? ამისკენ უნდა წასულიყო. ეს არის დამახინჯებული ფორმა ამისა. უბრალოდ წარმართებთან, როდესაც ცელდება სახარება, ხო? ძალიან ბევრი იმას ნაცნობ რაღაცას იგებდა და ნაცნობ რაღაცას ხვდებია. უბრალოდ ეს ყველაფერი უშინაასწრებად ამ ჭეშმარიტების ნათელზე. ხო, თავისთავად ცხადია ეს, ანუ ასკოლკე ეს ნამსხვევები ამასაც ადრიან, რაღაცა ჭუჭელი დაიმსხვრა და ეს ნამსხვევები სხვადასხვა გაიბნა. და ეს ნამსხვევები ამ ერთი ჭუჭლის არის. ფრაგმენტალური ქრისტემ რაკნა ამის კვლავ შემოკრება და ერთიან ჭუჭელად მოქცევა წარმოადგენა. თუ თავისთავად ცხადია ასეთი, ასე ვთქვათ, რაღაცა პარალელური მსგავსები, თავისთავად ცხადია ეს. თავისთავად ცხადია. ასე ნაცნობი ის კითხვა მინდოდა თქვით, მაგრამ უბრალოდ თვითონ აბრაამის საიდან წამოვიდა აბრაამი, იქ აქ თხრობაში ისეთ შეიძლება იქნება, რომ მე შვილებს აგზავნის იქიდან მოყვან ცოლები და ისინიც იგივე რწმენაზე არიან თითქოს, ნუ რას დამახინდება და ასუნდება იმ წმენს იქნება, მაგრამ იქ აგზავნს, ანუ ისინი ყველა ჯობია საიდან სადაც აგზავნის და ნუ ეგეთ შეიძლება იქნება სავარაუდოდ იქაც იგივე რწმენა იქნებოდა, რაც აი მელქისედექს ხომა, ოღონდ იქ კიდევ უკეთეს იქ რა შეიძლებოდა ყოფილიყო, იცით? აი აქ ძალიან საინტერესო რელიგიური ძიება შეიძლება დავიწყოთ, თქვა თვალის ღმერთი ნანა. თვალის ღმერთი ნანა, რომელიც ძალიან შორდება, ძალიან უცხობდება იმ რელიგიურ დაცებულობას, რომელიც რელიგიურ დაცებულობას სხვა კულტების გარშემო შემოგრებული ხო? ნანამე სხვანაირად განავითარა, ნანას ღვთაებაში სხვანაირად განვითარდა, რასაც ძალიან ახლოს იცნობდა თერახი და აბრაამის წინაპრები, მისი მსახურები იყვნენ და რაღაცა აზრით, რაღაც ჩვენ წმინდა წერილში ვნახავთ, რომ აბრაამის ძმის ოჯახში მონოთეისტური იდეები
შესულია და ამას გარშემო ტრიელები. კიდა აღშენარჩუნდა. ალბათ აღშენარჩუნდება რა უთა შემთხვევაში, ის ძლიერ დამახინჯდება, დამახინჯდება სულ წარმართული იმის კვალობაზე, მაგრამ რაღაცნაირად ეს ნანას ხთაებ, აი მე ახლა ამ სპეციალისტი არა ვარ, ამაზე ძიცველი ლაპარაკი, მაგრამ ეს ნანას ხთაებ არის ძალიან საინტერესო. რაღაცნაირად აი იმაშება. უცხოვდება წარმართულდაც. წარმართულია. მაგრამ აი იმ დაცემულობას და იმ სიმძიმეს, რასაც აბრაამი გაურბის, აი ამას უცხოვდება. აი თანას კულტი გაიარეს, ვის თანას კულტი იყვნენ, ხო? რაღაცა აი იმ ფრაგმენტარული ცოდნიდან რაც არის გაბმობრიული ამ ნატეხს, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი პოტენციალი აქვს, რომ მერე გარდაიქმნას. ანუ ესა პოტენციალია. ეს პოტენციალია. ეს არის რაღაცა ისეთი ნატეხი, რაღაცა ისეთი ნატეხი, რომელზეც უნდა ეს შემოკრება დაიწყოს, დაშენება დაიწყოს და ეს ყველაფერი შემოკრება და აქედან უნდა მოვიდეს მისი. ჩვენ ნახავთ ახლა აბრაამზე საუბრობთ ძალიან დიდი და ძალიან საფუძვლიანად მინდა ეს აბრაამი გადმოგცეთ, ამიტომ იმას მიგცდება. მე ჩვენ ნელა გადავალთ და ნახავთ პრობლემების თელ კასკადს. და ბევრი კითხვას დავსვათ, რომელსაც უბრალოდ პასუხს. აი არა, შეიძლება როგორიც ით რაღაცნაირად თეოდეციის ვარიანტი თქვათ, დაიწყოთ საუბარი და ღმერთის განგებულების დაცვა დაიწყოთ და კი ყველა კითხვაზე გავცეთ პასუხს, მაგრამ აი იქიდან რომ გამოვიხედოთ, ანუ ისტორიული კონტექსტის რო გავუთვალოსინოთ, ხო, ძალიან საინტერესო პროცესები მიმდინარეობს, რომელსაც აი ამიტომაც ძველ აღთქმას მამები ამბობენ რა, ძველი აღთქმის თანახმა შეიძლება ყოფილიყო ახალი აღთქმის გადასახედიდან, იქიდან თუ გადმოხედავ იმნათიდან თუ გადმოხედავ ამ სიმუქეს, ამ იმას აქვია სიშავეს განათებ და დაინახავ, თუ იმ სიმაღლიდან რა გადმოიხედავ და ქვემოთ ჩამოყალ და ამ სიმაღლეზე იტრიალებ ბატონ. მე ამბობ ეს არ გაითვალისწინოს, გაითვალისწინო ისტორიული ფონს გულისხმობ. მაგრამ ეს ყველაფერი თუ იქ არა იტაი და იქიდან არ გადმოხედე, ხო? აქ ყველაფერი მიხვალ ძალიან ისე დასწნება უნდა თქვა, რასაც აი ჩვენ ახლა როცა ამ ისტორიულ დაიწყო. პრინციპში აი კლასიკური ისტორია გამოდის კონკრეტული ტომის, რომელსაც შემოანელი ყავს, რომელიც საკუთარ პოლიტიკურ გავლენებს ავრცელებს რაღაცა ტერიტორიაზე, შემდეგ ხდება რაღაც განხეთქილება, იქ აღწერილია რომ რაღაც ნაცირი წავიდა და მე არის ხა რაც მოგვიწევით, ანუ ამისი წარმატებული სამხედრო ოპერაცია, რომლითაც მან თავის რეგიონში განეკუთვნა პოლიტიკური ავტორიტეტი, ხო, ანუ შეიძლება კი რა შეიძლება კი ეგრე იყოს ამისი მე უკვე ასე ვთქვა ფეტიშიზაცია შეიძლება ვთქვა რომ მოხდა ხალხში, რომელიც აქედან წამოვიდა და ამიტომ იეცა ესეთი დატვირთვა. მაგას ნახავთ. მაგას ასე დატვირთვა, თუ მეცა მაგას დენელა ნახავთ, მაგრამ მე რამდენჯერმე ვახსენე სპეციალურად, რომ აბრაამის ისტორიაში გვაქვს რაღაცა ისეთი, რომელიც ხორცილას თავმავლის დიდებაში დაქტოვებს, მაგრამ არის რაღაცა ისეთი, რომელიც მენტალური დიდების თავმავლად დაქტოვებს. აი ეგ არის პრობლემა ესეთი. ძველიახმის ეპოქაში ეს ორივე თანამშრომლობს, ამიტომაც ვიტყვით ჩვენ ცოტა მოგვიანებით, რომ ძველიახმის ეპოქაში ეკლესია და სახელმწიფო ერთი ინსტიტუტია. ეს თავისებურებებია, ჩვენ ამას შევეხებით აუცილებლად რა, შევეხებით. ახ კიდე ხა ნაპოლეონის წინა ლექსზე საწუხარო და როგორც რევოლუცია უჩვენ საინტერესოა, ამჩა ისაუბრეთ თუ არა აბრაამის გენეალოგია რა, რამდენად დაარსებობს ამ ზოგადად ინფორმაცია და რატო ამ კაცში თავმოყრილი ეს თვისებები ზოგადად ვიძახი რა, რაც ხარ ასე ჩამოთვალოთ, ხო აი წარმატებული სამხედრო და უშოთ ოპერაციების ნიჭი, ანუ როგორც სერიოზული მხედამთავარი, როგორც შინაგანი აღქმითი და უშოთ გაგება, რაც მასში არსებობს, რაც მას მამაც მრავალთა ხდის და რაც, ანუ ეს ხო არ არის და უშოთ ბრძნობა, რომელიც შეიძლება ადამიანს, ანუ შინაგანი ხედვა, რომელიც შეიძლება უბრალოდ ადამიანს დაეძინოს და ხოლმე ერთ-ერთი ანუ ის რო შენ აღიქვა თავს როგორც მამაც მრავალთა, ეს არის თვისება, რომელიც რაღაცა შინაგანად ფაქტის მიერ ჩვენში ჩადებულია, რაღაცა შინაგანად არსებობს. ამ ადამიანს აქვს წინასწარჭვრეტის, ესე ვთქვათ, წინგაჭვრეტის უნარი, რომელიც აი სოდომის მეფესთან საუბრისად უკვე ხედავს და უშოთ რაღაცებს წინ. ანუ ეს არ არის რაღაცა ესეთი წინასწარმეტყველებითი, არამედ ზოგადად ლოგიკური რაღაც წინჭვრეტის უნარი, ხო, რომელიც ზოგადად რაღაც ისეთი ფისება რა, გონიერების და სიბრძნის ფისება. და ბევრი სხვა ფისებები, რომელიც შეიძლება ჩამოთვალო აბრაამის ესე ვთქვათ შინაგანი ფისებების ნუსხა რო გააკეთო, ხო? ეს თვისება ამ თვისებებში მე ვკითხულობ, რომ მასში რაღაცა არსებობს მის გენეალოგიაში, რაღაცა მეფური თან პლუს კიდე თანდაბლობა ყველაფერთან ერთად.
უფლისად მე ესეთი რაღაცა აბსოლუტურად ბრმა მინდობა რა შულს ფაქტიურად თან უშუალო უფლის სიტყვით რა შეო ეს თვისებებს ესე თქვა თაიგული და რაღაც თქვი აკაცი არის თავმოყრალი და მის გენეოლოგიაში ხო არ არსებობს რაიმე ისეთი რა დაუშვათ რაღაცა მეფური ან იმ ქალდეურ ცხოვრებაში სადაც ცხოვრობდა მე არ ვიცი სამწუხაროდ დავიწე ინფორმაცია ხო არ არსებობს მეფი რა ეგ და მინდა არსებობს რაღაცა გარდამოცემები რომელიც ვთქვათ აბრაამს მოიხსენიებს დამასკოს მართველად აბრაამს მოიხსენიებს ვთქვათ სხვადასხვა მე საქვია იმის მათ რაქვია წინამძურად არის ესეთი გარდამოცემები როგორ არა ზოგადად ის პიროვნებები რომელიც აბრაამის გენეალოგიაშია მოცემული ასევე იყო რაღაცის წინამძღვრები და ასევე იყო რაღაცის თავები ასე დაკონკრეტებულად ვერ გეტყვით ამბულად ვთქვათ ქალაქს მართავდნენ ტომს მართავდნენ ჯარს ხელმძღვანელობდნენ ასე ვერ გეპასუხოთ ამბულად ნუ არა არის ამის შესახებ მაგრამ ის ხაზი რომელ ხაზეც საუბრობს აი ისი თქვა მინდა იცით ზოგადად როდესაც ბიბლია გენეალოგიას ეხება და ასახელებს მოდგმაში პიროვნებას ეს არნიშნავს იმას რომ ამ მოდგმაში მარტო ეს იყო მარც მე ვიყავს ბევრი მაგრამ ამ ბევრიდან იმას ასახელებს რომელიც აგრძელებს თვირთულობს ინახავს და გადასცემს რაღაცა იმ ფუნქციას რაც წამოვიდა მისი წინაპრიდან ანუ სიტყვაზე თქვა როდესაც არის საუბარი აი თავისოზე გეუბნებოდით ხო კაინმა შვა ენოქ კაინმა ენოქი კი ახლა მარტო ენოქი წაშვა და ბევრი შვილი წყავდა მაგრამ ენოქი აქვს საინტერესო ეს აგრძელებს ამას ყველაფერს ამ ნიშნით თელის გენეალოგიური ნუსხა ეს ებერია ამ ნიშნით ეს ჩამოთვლილია და აბრაამებდია მოსულიყო თავისთავად ხადია ეს პიროვნებები არიან ჩამოთვლილი რომლებიც ამით განსაკუთრებულობდნენ და რომლებიც ეს მისიაში ასრულეს და რომლებიც თავისთავად ხადია ხა ოდესაც სემზია საუბარი ხო მოდი ცოტა ლოგიკურად მიუდგეთ ამ იმას ხო სემი კამია ფეტი ვინ არის ეს არიან პირველი მამამთავრები ხო ნოეშენკო ხო ანუ პირველი მეფეები ამ სიტყვას რაღაც კარგი გადებით და რა თქმა პოლიტიკური გააზრებით რომელიც შემდგომ გადაეცა სემი შემდგომ ვინც არის იმას გადაეცა რამდენიმეს გადაეცა ხო მაგრამ ვიღაცა ერთი განსაკუთრებულია რომელმაც ეს სემი გააგრძელა ამათაც გააგრძელეს მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული ამათში გააგრძელდა ხო შემდგომ ეს დანაწევრებულში იქით გააგრძელდება კიდე საკეთხის მეორე მხარეა ან რაც გრძელდება სად შეერთება ხო ეს ძალიან რთული საკითხია ამას მე თქვენ ამაზე პასუხს ვერანაირად ვერ გაგცეთ მაგრამ ფაქტი ერთია რომ ის გზა ის ბილიკი რა ბილიკითაც ჩვენ ბეთლემის ცეცხლში საღამოსთან მივალთ ხო იყრიბება სწორედ ასეთი პიროვნებების კრებულში რომლებიც შეიძლება შეხედო და გელქისედეკი არსებობს და მელქისედეკის ნაირები არსებობენ მაგრამ ხმერთი ვიღაცას გამოიყვანს კალდეველტაური და რატო იმაში ხედავს რაღაცა იმ გზას აქ არ არის ეს ყველაფერი ამიტომ აი რაღაც ამ დაფარულობაში თავისთავად ხად ახლა მოგაცოთ ყველგან თავისთავად ხადია თავისთავად ხადია აბრაამის შინაგანი ანუ სადღაც ადამიანურია და რაც მის ხატებაშია წარმოდგენილი და მის მოქმედებაშია წარმოდგენილი არის რაღაცა ისეთი რა თქვა სავლეშიც იყო ხო სავლე რატო სხვა ვერ გახდებოდა პავლე ეს ნათელი ეჩვენებინა ქრისტეს დაბიზე დაებრმავებინა და როგორი ახელდა თვალს ითხოვდა თავისთავად ხადია ქრისტე გამომეცხადაო და ცხოვრებაში არ დატოვებდა ქრისტეს რა საკვირველია მაგრამ სხვა არის სავლეს დაბრმავება და პავლეს დაბადება იმიტომ რომ სავლეში რაღაცა ძევს ისეთი რაზეც შეიძლება აწყო პავლე მე ახლა ვერ გი ასე ვერ პასუხობ და არ ვიცი, იმიტომ რომ ყველა ადამიანი არის ღვთის ხატი. ანუ რაღაცა ასეთ რო თქვა, აი კარგად რო გამიგოთ, ხო? მარგალიტი ტანახში რო ჩააქტო, ის დასრული მარგალიტია, მაგრამ მარგალიტია. და იმას რო ამოიღებ ამ ტანახიდან და გაწმინდა ისევ ისეთი სუფთაა და ისევ, ანუ მარგალიტის თვისებას და ფუნქციას კი არ კარგავს ის. ანუ შესაბამისად რატომ აბრაამ მე შემიძლია კი პასუხო იგი უპასუხოს მე შემიძლია კი პასუხოთ რომ როდისიც შემიძლია კი პასუხოთ რომ ახლა ვიცი თორე იქ თქვა იმ ადგილას ვ ყოფილიყავი ხო ეს შემთხვევაში იყო ნიკრებოდა მოცემულობა რომელიც უნდა მიმეღო მოცემულობა მორჩა და გათავდა არ ვიცი პასუხო ის ამ მომენტში ეს საინტერესო იყო ხაზგას მამაზე რომ ნაკი რომელიც მესიას უნდა ჩაუსაფრდეს და თემი მისი ძალისმობა ამაზეა მიმართული რომ ტყუდება. საერთოდ ამაზე იქნებოდა ძალიან საინტერესო ერთი ლექცია. ჩვენ მივალთ ამ რომ ჩვენ მივალთ ჩანს ამაში უნდა გამეხილოთ აბელი კაენი, ისააკი, ისმაილი. სულ ამაზე უნდა გამეხილოთ, სულ.
იაკობი ესავი ფარეს ზარა ეგნატი ანტიოქიელს გეტყვი და პირო ღვთისმშობელი თხოვდება იმიტომ რომ მოტყუდეს და ყურადღება ყველა სულაკით კერნის ბოლოს ყველაზე აი ბასილი დიდია ჩვენ მივალთ აქამდე ეტაპობრივად მამო ბასილი დიდი ამას ამბობს სწორედ რომ სიკვდილის შიშოცა ანახება გეცემანიის ბაღში აი ამ შიში გადაწყვეტა იმ ეს ის ვერ იქნება აქ მოტყუდა და მე რეალა თქვენ შენ ფეხქვეშ გამწარდაო ჯოხეთ იმიტომ რომ ერთია ლოგიკა რომელიც აი გასო თავის როზე ვთქვი და კიდევ მეორე ერთია ლოგიკა რომელიც არის აი სულიერ შელობაზე დაფუძნებული ერთია ლოგიკა რომელიც არის მიწიერ ისე შედეგობრივი კავშირსა და აი ეს დაცემული ძალა ამ ლოგიკაშია ძლიერი მიზეს შედეგობრივ იმაშია ძლიერი რომ წამში გათვლის და იცის ამის შემდეგ წესით რა მოხდება, მერე რა მოხდება, მერე რა მოხდება. ამან ათუფესტოლია და ბეცესტოლია, მაშინ აცესტოლი გამოდის. აი ეს ძალიან კარგად იცის და სულიერ ლოგიკაში შეიძლება აფესტოლი იყოს, ბეცესტოლი იყოს, მაგრამ აცესტოლი ფუნებითაც არ იყოს. ამიტომ ეს ღვთისმეტყველებაში ძალიან კარგად წამოსულა მათემატიკაში თქვა, რომ 2-ს მიუმატებ 3-ს მიიღებ 5-ს, 3-ს მიუმატებ 2-ს მიიღებ 5-ს, არა აქ მნიშვნელობა 2-დან დაიწყებ თუ 3-დან დაიწყებ. და როცა ღვთისმეტყველებაზე საუბრობ, ხო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საიდან იწყებ. შეიძლება საიდანაც არ უნდა დაიწყო, იქიდან დაიწყო და მეორე წამოიღო მეორე შესაძლებლად, მაგრამ იგივე შედეგზე ვერ გახვალ. აქ სხვა ტოლობის მეორე მხარეს სხვა რამეს იღებდი, რომ ღვთისმეტყველება რაღაც აზრით ეს არ არის ეს არის შესაძლებელთა ჯამი. 2-ს მიუმატოთ 3, 5 არ უძის ღვთისმეტყველებაში, 2-ს მიუმატოთ 3-ს რაღაცა უნდა მიუმატო კიდევ, რომ ტოლობის მეორე მხარეს მიიღო ამის საფერწონე. ეს ძალიან საინტერესოა და ნამდვილად ვეპარავთ, და არსი სწორედ ეს არის. საერთო განგებულება აი ამ ლაბირინთში არის, ვიწრობებში გადის ჩუმა, ხო, იმიტომაც აი ჩუმად ხდება მაცხოვრის მოსვლა, ხო, მაცხოვარი მოვა და არა ძალიან მისწრო, ხო, რომ მოვა მეფე და მთელი ქვეყანა ჩუმა ვერ ხდება რა, მოგვებმა გაიგეს, მეფემ გაიგო, ღვთისმეტყველებმა გაიგეს, ყველამ გაიგო, იქ ვინმე იყო, ხო, ყველამ გაიგო, მაგრამ ვერანგერ მოიცალა იმისათვის, რომ ამ ბავშვთან ხედაღამე ეტრიელათ, ხო? ვიღაცა ხურომ რაღაცა აღწერაზე ჩამოვიდა და დაფიქრა თავისთავად, ვიღაცებს გატაცებულები არიან რაღაც მისიონური იდეები და წავიდნენ სახლში და სულ დაავიწყებათ ხალხზე. აი ამ ადამიანურ მივიწყებაში, ამ ადამიანურ გულისხმობაში, აი ამ იმაში სახო განგებულება თავისთავად ხადი აგრძელებს თავის მოქმედებას. ამ მეფურ წარმომავლობაზე პატარა კომენტარი გაკეთება მინდოდა, რომ მეფის ასე ვთქვათ მასშტაბი და სტატუსი იმ პერიოდში, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი და დაუშვათ შუა საუკუნეებში სხვადასხვა მასშტაბია, იმიტომ რომ მაშინ დაუშვათ მეფე, ეს არის მეფის სტატუსი შეიძლება ჰქონდეს ადამიანს, რომელსაც რამდენიმე 1000-კაციანი დასახლების მმართველი თუ არ იგივე ქალაქ სახელმწიფოს, რომელსაც ჩვენ ამბობთ, ხო, ის უკვე მეფე არის იგივე ხა როცა არის ოდისევსის ამბავ მოთხრობილი, ხო, ის რაღაც როა აღწერა იმის სახლს, რაღაცა დიდი მასშტაბი კი არ არის, ანუ კაი მოძლიერებული გლეხის იმის აღწერა. მაგრამ ეს არის ის მასშტაბი, რაც კი და მაგას ვიდახირო, თუ ეხა ადამიანს საკუთარი ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ ყოფი ხალხი და 318 კაცი გამოყავს, ხერო გადაიერგაშო როგორც წესი მობილიზაცია ხდება საღაც 10% მოსახლეობის ზომისთვის, ხო, ეხა 3000 კაციანი ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ ყოფი ტომის ხელმძღვანელი ხო, პრინციპში მეფე არის, აბა რა გამოდის, ხო, ანუ მეტნაკლებად ხა იმ მასშტაბისთვის შეიძლება თქვა, ხო, მეფე უბრალოდ პრინციპში მაგაზე გადის. თქვენ კი, თქვენი ის ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე ახლა ეს ნაწილს გეტყვი და მეორე ნაწილს არ გაგიგრძელოთ, თავის დროზე ვთქვი. მე პირდაპირ გეუბნებით, რომ კატეგორიულად არ შეიძლება მელგრიმას, რა ქვია, აბრაუნზე ამ ტერმინის მეფის გამო. ხო, კატეგორიულად არ შეიძლება. აი პირდაპირ გეუბნებით ამას, რატო ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით, აუცილებლად ვლაპარაკებ, იმიტომ რომ ჩვენი საუბრები ერთი ძალიან საინტერესო თემა იქნება, მონარქიის ინსტიტუტის შემოტანა ისრაელში და წმინდა წერილის შეფასება და ჩვენი ნახავთ, რომ მე აბრაუნის სწორედაც რომ მეფე არა. გასაგები მეთქვი რა იმით საუბრობ. მეფე არის. აი ამ სიტყვის პირდაპირ ნიშნავს, რომ თუ კი ჩვენ მეფეს ვიტყვით, მაშინ ერთი განმარტება უნდა დაუკვა და უნდა ვთქვა აი ასეთი მეფეა მაშინ. და იმასემ განმარტება სიტყვის სტატუსი არის მაგ. ხო, ხო, იმიტომ რომ შეიძლება მე მესმის თქვა რასაც ამბობთ, რომ შესაძლოა სოდომელთა მეფე ხდება აბრაამს,
ხდება როგორც თავის თანასწორს და მეფე მეფეს ელაპარაკება. ანუ რესურსები და ხალხის კონტროლი ერთად ერთი მასშტაბი გამოდის. მე მესმის თქვენ ასაც ძალიან აბსოლუტურად მესმის, რომ ადრეს ვერ მოვასაი და შემდგომ იმაზე ეგზეგეტიკაში ვნახავ, შემდეგი თავის ეგზეგეტიკაში რომ რაბნამ იმ რაღაც სიმბოლურ მოქმედებას გააკეთებს და ამ სიმბოლურ მოქმედებაში ხედავენი რომ მისგან გამოვლენ მეფეები, ანუ რაღაცა სხვა არის, ეს მეფე არის კიდე რაღაცა ინსტიტუტის გამწელებელი, ეს რაღაცა სხვა არის, რომელშიც შეიძლება მეფობა გამოჩნდეს. რაც უფრო მეტი მოშობაოდელი ეპოქაში ბელადები ბელადები წინამძღვრობა მე გაუბი სიტყვა ბელადს მე მაქვს სიტყვა ბელადის საპირწონე კი არა საპირისპირო სიტყვა ლიდერი სხვა არის ბელადი და სხვა არის ლიდერი იმიტომ რომ ბელადი მე მესმის თქვენ არ გეკამათ ბელადები იმით განსხვავებული მაგალითად ომის ბელადები მეფეებისგან მეფე სამომავლობი გადაეცემოდა ბელადი დიდი შეიძლება სხვა ყოფილიყო შემიძლია კი ბატონო მაგრამ აქაც ნახავ ჩვენ სამომავლობით გაგრძელდება აბრაამთან მაგრამ არის რაღაც ერთი ისეთი შემადგენელი რომელსაც ჩვენ გავაცნობთ მე რა ვიცი დიდი მადლობა ყურადღებისთვის.